დილომშვიდობისა, ყველას გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს, დღეს 23 ნოემბერია, პარასკევი პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი. დღევანდელ ეთერს კახა მიქიაშვილი და ელისაბედ დაბულაძე გაუძღვებით. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე ყველას გილოცავ დიდმოწამე გიორგის ხსენებას, რომელსაც განსაკუთრებული პატივით ხვდება ყოველთვის ჩვენი ერი. შეგეწიოთ წმინდა გიორგი, ასევე სხვა წმინდანებთან ერთად დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ხსენიებს წმინდა დიდმოწამე კონსტანტინე ქართველს, ასევე მორი დიდი წმინდანის მეუხება გეწეოდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს, განსაკუთრებით კი ყველა გიორგის და ყველა კონსტანტინეს ულოცავთ. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, თუ ვის შეხვდებით და ვინ იქნებიან ჩვენი დღევანდელი განთიადის სტუმრები, რამდენიმე წუთში ბუნებრივია მოძღვარი იქნება გადაცემის პირველი სტუმარი, სტუდიაში მობრძანდება სასაუბროთ ღვთისმშობლის ხარების სახელობის ტაძრის გულსახური დეკანოზი დავით თავაძე, ჩვენ ბუნებრივია დიდმოწამე გიორგიზე ვისაუბრებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება პოეტი, მთარგმნელი ირაკლი ასლანიკაშვილი. გამოიცა მის მიერ თარგმნილი წიგნი მოღვაწე ერისკაცები, რომლის წარდგენაც მოხდება 26 ნოემბერს ჯვართამაღლების ტაძართან არსებულ დარბაზში და სწორედ ამ წიგნის შესახებ გვექნება დღეს საუბარი. ასევე ჩვენი სტუმრები იქნებიან ქალბატონი მარიკა დავითაია, საგამომცემლო სახელების მმართველი რედაქტორი და ბატონი გიორგი ოქრიაშვილი, საგამომცემლო სახელების რედაქტორი. ორშაბათ 26 ნოემბერს ქორთიარ მარიოტში თბილისში მდებარე სასტუმროში გაიმართება დაჯილდოება და საქველმოქმედო აუქციონი, დეტალებზე უკვე სტუმრები ისაუბრებენ. არა მოფარიკავე ირმა ხეცურიანი, ეტლით მოსარგებლეთა ფარიკაობის მსოფლიო თასის მფლობელი გახდა. ირმა ხეცურიანი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება. რამდენიმე წუთში უკვე როგორც მოგვახსენეთ, დეკანოზი დავითი შემოგვიერთება, ასე რომ ნუ გადართავთ, დაიწყეთ დილა ჩვენთან ერთად დაგველოდეთ. დროებით. ჯავახეთის ორი სოფლის ამაღელვებელი ისტორია. რა გაგრძელება ჰპოვა 100 წლის წინათ გაკეთებულმა სიკეთემ. ადამიანის გადარჩენის მიზეზშედეგობრივი კავშირები, როცა მადლიერების გრძნობა სიკეთის ქმნაზე არანაკლებ მნიშვნელოვანია. შაბათს 24 ნოემბერს 22 საათზე გადაცემაში მემორია. ისე ვახსოვართ, როგორც საერთოდ კარამაზოვებშია თუ გახსოვთ, რომ მე კი ვარ უვარგისი, მე კი ვარ საზისხარი, ჩვენ კი ვართ ცოდვილები, მაგრამ ღმერთს ჩვენ არ მეუტოვებივად. როგორი ცხოვრება მოეთხოვება ქრისტიან საიმისოთ, რომ საბოლოო ჯამში მისი მთავარი მიწვეული დანიშნულება აღსრულებული იყოს. ღვთის ქმნილება, როგორც სულიერად, ისე სხეულებრივად არის მადლის მატარებელი. პარასკევს 20 საათზე ინტერვიუ დეკანოზ არჩილ ხაჩიძესთან. გადაცემაში სტუმრად ხათუნა საგინაშვილთან. რას გვეუბნება ბიბლია სამყარო შექმნის შესახებ და რას ფიქრობს მეცნიერება? ღვთის განგებულება თუ დიდი აფეთქება? რუბრიკაში რელიგია და მეცნიერება. ჩვენი მეთოდოლოგია შემეცნების რელიგიურ სფეროში და მეცნიერების სფეროში ისე განსხვავდება ერთიმორისგან, რომ ისინი არ უპირისპირდებიან ერთმანეთს, არ შეიძლება ასეთი რამე იყოს, მაგრამ თუ კი მოხდა ერთ ადამიანში ორივე ინფორმაციის შეჯერება, ისინი შეავსებენ ერთი მეორეს. თამარ ლომიძისა და სვენ ვოგეს ქართულ-ნორვეგიული ოჯახი. როგორია ორი ქვეყნის ტრადიციები და ხელოვნებაში გაცოცხლებული სიყვარული. რუბრიკაში ქრისტიანული ოჯახები. იმდენად ვხოთ საქართველოში, რომ უბრალოდ ჩვენ ვიცოდი, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვართ საქართველოში. ასევე კვირის სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები კვირას. 25 ნოემბერს საღამოს 10-ზე. ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი. მოგზანდი ბატონო სანდრო, როგორ ხარ? მეორე ყოფილა ძალიან რთული მომენტები ჩემს ცხოვრებაში. პირადად ჩემთვის ოჯახი არის ყველაზე დიდი სიწმინდე თუ რამე შეიძლება იყოს ამ ქვეყანაზე. ძალიან დიდი ტრაგედია ჩემთვის პარალელურად ის, რომ მე ჩემი წარმატებული კარიერა გავიკეთე სხვა ქვეყანაში. ამას არ
გრძელდება ჩვენი გადაცემა, ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმები და გილოცავთ გიორგობას, დიდმოწამე გიორგის ხსენებას. სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ ჩემი გვერდთა დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი, ოქროყანაში მდებარე ღვთისმშობლის ხარების სახელობის ტაძრის თვალსაჩინო დეკანოზი დავით ავაძე. დილამშვიდობისა. მამა დავით, გილოცავთ გიორგობას. ქართულთათვის გამორჩეული წმინდანის ხსენებას და გიორგი გვითხოვს ამაზე აგვიღნიშნავს, რომ ხანდახან გაიგეებულია საერთოდ დღესასწაულთანაც, უქმია დღეს დასვენებაც კი, ესეც მეტყველებს იმაზე, როგორ უზეიმობ ჩვენ გიორგობას და რა პატივს მიაგებთ ამ წმინდანს. საინტერესოა, მამა გიორგი, ხა, მამა დავით, არაერთხელ ვისაუბრეთ წმინდა გიორგიზე, მე მგონი ყველა მეტი წმინდა გიორგის ცხოვრება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ დღესაც, ნამდვილად არ იქნება ურიგო. საიდან გვხვდება ცნობები, საიდან მოვიღებთ წმინდა გიორგიზე, რა ვიცით მასზე, მის წარმოშობაზე, მშობლებებზე და საერთოდ აი მის სანამ დღესდღეობით წმინდანი ჩვეულებრივ ერის ადამიანი იყო, ხო ის არ ყოფილა დავშავთ ელსახური, რა ინფორმაციას ფლობთ წმინდა გიორგიზე საწყისებში ბუნებრივია. გასაგებია, მართლა დაგლოცოთ, ამ დღე მართლა სწორად აღნიშნეთ, რომ დღევანდელი დღე ქართველი კაცისათვის არა მხოლოდ რელიგიური ეროვნული დღესასწაულის არის მართლაც და არა მხოლოდ ქართველებისთვის. ყველა ის ერი, ვინც თავს ქრისტიანად რაცხს, საერთოდ ძალიან პატივს მიაგებს წმინდა გიორგის და აგრეთვე თქვენი კითხვას მდგომარეობს იმაში, რომ ესე იგი დღეს საერთოდ სამეცნიერო წრეებში წმინდა გიორგისთან დაკავშირებით ასთა სხვადასხვაობაა და კამაც იწვევს ზოგადად ეს პიროვნება. ახლა ჩვენთან სამეცნიერო პოპულარული ლიტერატურა მაგალითად რაცნობებსაც გვასწრის წმინდა გიორგის შესახებ ყველა ქართველმა იცის და ჩვენ დღეს რაღაცა შევეცდებით რომ აი შედარებით ახლა განსხვავებული ცნობები წარმოვადგინოთ. ანუ ჯერ თვითონ ის ფაქტი რომ წყაროთა სიმცირეა წმინდა გიორგისთან დაკავშირებით ეს ძალიან ორ კითხვას წარმოშობს. არ არის ბევრი წყარო, მათ აკითხეთ მოღწეული ჩვენამდე მის შესახებ, მაგრამ მაინც რა თქმა უნდა არის უძველესი წყაროები, მაგრამ ის აპოკრიფულია ცნობებია და აპოკრიფული წყაროებია, მაგალითად არის ვენის პალიმსესტი, პავგელასის ის არის დეკრეტში არის ასევე წმინდა გიორგის შესახებ ცნობები არის სულ ახლახან მე-20 საუკუნეში 1927 წელს აღმოჩენილი პალესტინაში პაპირუსის გრაგნილები და პაპირუსის ფრაგმენტები, სადაც არის წმინდა გიორგის შესახებ და მის ცხოვრების შესახებ, მისი წამის შესახებ საუბარი. აგრეთვე უნდა ვახსენოთ აგრეთვე აუცილებლად სიმეონ მეტაფრასი, რომანოს კბილან გალობე, რომელსაც შემოინახეს წმინდა გიორგის ცხოვრებანი. ანუ არც მთლად იცია საქმე, რომ ცნობები არ იყოს მის შესახებ, მაგრამ არის ძალიან სიმცირე ამ ცნობებისა. კიდევ მეცნიერთა შორის არის ვარაუდი, რომ ამ პერიოდში არსებობდა ორი გიორგი, რომლებიც დაახლოებით ერთ პერიოდში ეწამნენ, ორივეს გიორგი ერქვა და შეიძლება მომხდარიყო მათ შორის აღრევა რაღაც სასწაულებისა, ცხოვრებისა. აქ ერთი იგულისხმება გიორგი კაბადოკიელი, რომელიც მე-3 საუკუნის მიწურულს დაიბადა კაბადოკიაში და რომელიც ხსენებასაც ჩვენ დღეს აღვასრულებთ, ანუ მის ბორბალზე წამების დღეს ვუხსნით. და მეორე არის აგრეთვე გიორგი, რომელიც არის ეპისკოპოსი. ეს უბრალოდ ვარაუდია თვითონ ეს მეცნიერებს შორის, მაგრამ დღევანდელ სინამდვილეში მაინც თქვენი კითხვიდან გამომდინარე ჩანს, რომ ძალიან დიდი ინტერესია, მაინც ეს ინტერესი არ კლებულობს ქართველ ერში წმინდა გიორგის მიმართ, იმიტომ რომ როგორც განსაკუთრებულად ახასიათებს მას ჩვენი საზოგადო მოღვაწენი, ჩვენი უწმიდესი საღვთარის, ჩვენი პატრიარქი, ყოველთვის მას ადარებენ საქართველოს. აი როგორც ჩანს, აი ქართველმა კაცმა წმინდა გიორგიში თავისთავად დაინახა, თავისი ავტოპორტრეტია. თითქოს წმინდა გიორგი, იმიტომ რომ ის არის ყოველთვის მებრძოლი ქრისტიანობის წარმომადგენელი, ის ყოველთვის იბრძვის, ისევე როგორც აი იდენტურად ქართველიერი, ყოველთვის თავისი ისტორიის განმავლობაში ებრძოდა მტერს და იყო აი მებრძოლი ქრისტიანობის სიმბოლო, დაუმარცხებლობის სიმბოლო და ამიტომაც იყო რომ აი ყველა ჩვენ მოგვიხსენიებს ისტორიულად დაწყებული ლათინებიდან, ბერძნებიდან ისტორიულად მოგვიხსენებენ როგორც გეორგიანებს, როგორც აი წმინდა გიორგის სამწყსოს წარმომადგენლებს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან განსაკუთრებულ პატივს მივაგებთ მას და დღევანდელ დღესაც როგორც აღნიშნეთ თქვენ მხოლოდ ქართველები. დიახ, ეს პორბალს ამბობთ დღეს, ეს პატივი ქართველები აღნიშნოთ, ესეც ამ დღესასწაულის განდიდებაც პატრიარქოს კავშირდება მისი პატრიარქობის წელებს და შეიძლება მაყურებელმა არც იცის რომ სხვა ქვეყნებში ესეთ დიდი ძიებით მათ შორის მართლმადიდებელ ქვეყნებში არ აღნიშნავენ დღევანდელ დღეს. 23 ნოემბერსაც დიახ. მამა დავით, აი თქვენ საუბრობდით რომ გამარჯვების სიმბოლო არის წმინდა გიორგი და ჩვენ ვიცით რომ აი დიდგორის ბრძოლასაც თუ გავიხსენებთ ხილულად წინ უძღოდა ქართულთა ლაშქარს. ასე არის ყოველ შემთხვევაში ცნობილი ჩვენთვის ისტორიულად. რაც შეეხება მის მიერ ასრულებულ სასწაულებს, ვიცით რომ აი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი სასწაული იყო გველეშაპის განგმირვა. ეს რეალური ფაქტი არის თუ მხოლოდ სიმბოლურად უნდა განვიხილოთ? დიოკლეტიანი იგულისხმება. ძალიან ისეთი საინტერესო კითხვაა მართლაც, იმიტომ რომ
დღეს ეს არის ის სასწაული, რომელსაც ზოგი ისე უყურებს რაღაც ადვილად, ცოტა რაღაცა ზღაპარად მიაჩნია, ზოგს არც მიაჩნია ესეთო სერიოზულად ამ სასწაულზე საუბარი. არადა ეს ის სასწაულია, რომელსაც 200-ზე მეტი წყარო არსებობს, რომელიც ამ სასწაულზე აღწერს და წარმოიდგინეთ ახლა ხატი ამ სასწაულის გარეშე. და ამ ხატს შეხედავდა ყველა ცნობს ამით წმინდა გიორგის. ხო, ეს რომ არ იყოს ახლა მნიშვნელოვანი სასწაული და უმნიშვნელოვანი ესე როგორ იქნებოდა. რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში, როდესაც მოვიაზრებთ მაგათაც სიმბოლურად, სულიერად განვიხილავთ ამა თუ იმ მოვლენას ქრისტიანობაში, ერთი არის რაც ზედაპირზე დევს, მეორე რაც სიღრმისეული გაგება. რა თქმა უნდა, სიღრმისეულად მართალია ყველა ეს ადამიანი, ვინც ფიქრობს, რომ აქ წმინდა გიორგიში მოიაზრება ქრისტიანობა, თავად ქრისტე, ქრისტიანობა, მებრძოლი ქრისტიანობა, რომელიც ამარცხებს კერპთაყვანისმცემლობას, ზოგადად ცოდვას, არასწორ მიმდინარეობას, როგორიც არის მაგალითად ამ დრაკონის და ამ ურჩხულის სიმბოლოდ განასახიერებს ამ გვერდს, ამ ცოდვას, ამ ეშმაკს, რომელსაც ტყვეობაში ყავს ეკლესია. ის გასათხოვი ქალწული არის ეკლესიის სიმბოლო, რომელიც ყავს ტყვეობაში, ასე ვთქვათ, ბოროტებას, ამ ბოროტებისგან, ამ ცოდვისგან იხსნის ეკლესიას, გამოიხსნის ამ წარმართული სამყაროდან. წმინდა გიორგი, რა თქმა უნდა, სიმბოლურად ვაღვნიშნავთ ამას, ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, არასწორი და რა თქმა უნდა, ეს ასია. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ერთი არსებობს ორი სხვადასხვა დამოკიდებულება ამ სასწაულის მიმართ. ერთი მაგალითად უფრო სლავური წყაროები, ამბობენ რომ წმინდა გიორგიმ ეს სასწაული აღასრულა მაშინ, როცა ის უკვე გარდაცვლილი იყო, უკვე ნაწამები იყო და როგორც გამოცხადება, ესეთი აი სასწაულებრივად მოხდა გამოცხადება და იხსნა ეს მოსახლეობა, ეს ქალაქი, რომლის ახლოსაც მდებარე ტბაში ბუდობდა ეს მხეცი და ანუ ესე იგი ეს იყო რაღაც მსახურთო გამოცხადება და მაგრამ მე სხვა წყაროები მაგალითად ამბობენ რომ არა, ეს მოხდა წმინდა გიორგის სიცოცხლეშივე, იმიტომ რომ ჩვენ წმინდა გიორგი თავიდანვე გამოირჩეოდა თავისი ფიზიკური სილამაზით, ფიზიკური ძლიერებით, ის თავიდან მას ძალიან კარგი მიეცა, ასე ვთქვათ, ასპარეზი იმისათვის, რომ ის გამხდარიყო რომის ერთ-ერთი სახელგანთქმული მხედართმთავარი, როგორც მართლაც გახდა. ყველაშორის დიოკლეტიანემს თავიდან ასე დაიწყო თავის მოღვაწეობა, შეუძლებელი ჯარისკაცი იყო ერთ-ერთი და თქვენ წარმოიდგინეთ ამ დროს, როცა რომი დაუსრულებად დაწარმოებს ამ ბრძოლებს, რომ გააძლიეროს თავისი იმპერიული ზრახვები და გააძლიეროს და გააფართოვოს და შეინარჩუნოს. ამ დროს აი ყველა ახალგაზრდა და ვაჟკაცი ადამიანებს საუკეთესო ასპარეზობა, საუკეთესო ასპარეზი იყო ეს აი მებრძოლობა და მეომრება ძალიან გამოიყენა წმინდა გიორგიმ, ეს ძალიან დაწინაურდა ამ საქმეში. და მაგრამ როგორც ჩანს, მიუხედავად ჯერ ჩვენ ვიცით, რომ ამ დროს დიოკლეტიანი ესეთი განსაკუთრებით არ დევნის ქრისტიანებს. აი მაგალითად იკრძალება ქრისტიანობის ქადაგება, ქრისტიანობის გავრცელება, მაგრამ ქრისტიანებს არ ხოცავენ. ხო, შედარებით აი არ არის ახლა ესეთი განსაკუთრებული დევნა, მაგრამ აი როგორც ეს წმინდა გიორგი მაინც აი როგორი ადამიანია, ცით მაინც მდინარის ძირების წინააღმდეგ ცურვა უყვარს, ანუ როგორი ადამიანია, აი ვერ მააწონებთ კარკმას, რაც არ უждდება ჭკვაშია, მაინც რო ამბობს კარკმაზე ვაშევშეվել, ამას იმიტომ ვამბობ, რომ აი თვით რომ სასწაულთან დაკავშირებით მითხარით თქვენ და აი მივალთ იქამდე ისე თქმაც მინდა. ანუ ეს ის მდგომარეობა, როგორც ვთქვა, ჯერ თვითონ ეს ქალაქი არის ბერითი, ანუ ბეირუთი, შეიძლება იყოს ვთქვათ სხვა წყაროების მიხედვით ქალაქი ლაოდიკია და ლაოდიკიის ახლოს მომხდარიყო სასწაული, შეიძლება იყოს ალეპოსაც ახასახელებენ, მაგრამ მასაც გასამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ აქ არის ესეთი ის ფაქტი, რომ ამ დროს ახალგაზრდა წმინდა გიორგი თავის საქმეებზე, როგორც არის წყარო, ჩვენ გვიყვება ამას, ჩასული იყო მიმდებარე ტერიტორიაზე და დაინახა რა მოსახლეობის პირველ რიგში წარმართული სიბნელე. აი ესეთი მდგომარეობა, ხო? და დაინახა ის, რომ აქ, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება მოსახლეობისა ამ მხეცისადმი იყო ისეთი კი არა, რომ შეიძლება ახლა დღევანდელი მაგალითად დღევანდელი გადასახედიდან, როცა ჩვენ ამას ვკითხულობთ წმინდა გიორგის ცხოვრება, შეიძლება გვექონოს, რომ აი იცი რა შემოესია, რაღაცა შემოეჩვია ერთი მხეცი ამ ქალაქს, აიტაცებდა ხალხს, იტაცებდა მოსახლეობას და რა ეკნა ამ ხალხმა არ იცოდა, ვერაფრით ვერ დაამარცხეს და ამიტომ მოვიდა უცებ წმინდა გიორგი და სინამდვილეში დამოკიდებულებას ამ ხალხისა ამ ვეშაპისადმი ჰქონდა რელიგიური სარჩული. ანუ ესე იგი ამ ქალაქს მართავდა ერთ-ერთი კონსული, რომაელი კონსული, ნუ ზოგ წყაროებში მეფეც იხსენება და რომელმაც ასე ვთქვათ, რომ ვერანაირად ვერ მოახერხა განეიტრალება თქვათ ამ საფრთხისა, მიმართა იმ სასულიერო წრეებს, რომელსაც ის ემორჩილებოდა გულსვამ წარმართულ რელიგიურ სამყაროს და მათ მიმართეს თავიანთ ღმერთებს და ასეთი პასუხი მიიღეს, რომ თვით ის მხეციც ღმერთიაო.
ამიტომ თქვენ იმას როგორც ღმერთიც უნდა მოეგზეთო და უნდა შეწილოთ მსხვერპლი. ანუ ადამიანები რომ იყავდათ მასთან ახალგაზრდების მსხვერპლი იყო, ეს რელიგიური მსახურება იყო, რომ გული მოიგოთ მისთვის. და რა თქმა უნდა, კეპთაყვანისმცემლობა იყო და ბოლოს ჯერი მიდგა თავად იმ კონსულის ასულზე, ხო? და აი ხლა ამას იმიტომ რომ რა თქმა უნდა არის გაპრული სიუჟეტსაც შეიცავს და ეს რა თქმა უნდა ადამიანს შეიძლება ეგონოს რომ იცი რა ეს ძირითადი მაინც ამ საკითხში არის როგორც ჩვენ თქვით სულიერი მხარე და სიღრმისეულად ამას უბრალოდ აქვს სიმბოლურად განიხილება და რა თქმა უნდა ვინც ამას იფიქრებს კიდევ ერთ ვიმეორებთ ეს არ არის რა თქმა უნდა არასწორი და რა თქმა უნდა ეს ძირითადი აზრი და არსი ეს არის რომ მართლა წმინდა გიორგი ამარცხებს წარმართულ სამყაროს ის იმარჯვებს ამ წარმართებაზე იმარჯვებს ამ სულიერ ბრძოლას უგებს რა თქმა უნდა დიოკლეტიანესო ფიზიკურად კი მარცხდება და მართლაც ეს იყო მეათე დევნა ქრისტიანობისა რაც ევროდემ განახორციელა და ამის შემდეგ მართლაც უკან იხევს წარმართობა და ქრისტიანობა წინაპრაზე მოდის მაგრამ უბრალოდ ჩვენ მაინც ვფიქრობ რომ ამ საკითხით დაინტერესებულმა თქვათ მოწმუნე ადამიანმა ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციოს მაგალითად იმას რომ დღეს ღვთისმშეწევნით არის ძალიან განვითარებული მეცნიერება ხო მეცნიერებს ყოველთვის დარგი მათ შორის პალეონტოლოგია ახლა მე არ ვარ ამ დარგის სპეციალისტი და მაგალითად არ ვერ მივიღებ ჩემ თავზე თქვათ იმას რომ რაღაცნაირად ესეთ მიწევნით ვიცოდე ამის შესახებ მაგრამ ვინც ყურადღებით მოეკიდება ამ საქმეს ის ნახავს რომ ეს ამ თანამედროვე პალეონტოლოგებისათვის მაგალითად აბსოლუტურად შეუძლებელი არ არის იმის განხილვა რომ აი მეოთხე საუკუნეებში აი ახალი წელწადების პირველ საუკუნეებში ჯერ კიდევ დედამიწაზე იყო შემორჩენილი რაღაცა სახეობა ვთქვათ, შედარებით პატარა ზომის 3-4 დაახლოებით 5-6 მეტრის, ასე ვთქვათ, დინოზავრების უკანასკნელი, ასე ვთქვათ, შთამომავლების, რომლებიც ჯერ კიდევ იყვნენ შემორჩენილნი. ანუ ესენი იყვნენ ჩვეულებრივი ხეცები, რომლებიც ბუდობდნენ ქალაქთან ახლოს. სხვადასხვა ეს არა მარტო წმინდა გიორგის ცხოვრებაშია, ძველ რომაულ, ძველ ებრაულ, ძველ ასირიულ, ძველ ბერძნულ ძველ სლავურ წყაროებში ყველგან ფიქსირდება რომ აი გმირები, რაინდები, რუსებში აი ბოგატირები, ეგრეთ წოდებული ებრძვიან, თქვათ ამარცხებენ და საქმე იმაშია რომ დღეს რომ პალეონტოლოგებმა აღმოაჩინეს ეს ჩონჩხი, თქვათ ასეთი არსებობს, ეს ყველაფერი რეალურად არსებობს, თქვათ ესეთი ცხოველებისა და რომ აღადგინეს და მოხდა მათი რეკონსტრუქცია, ზუსტად დაემთხვა, თქვათ ფიზიკურად, ქარელმულად ეს ჩონჩხი, თქვათ იმ ქვეწარმავას, იმ რეპტილიას, რომელიც გამოსახულია ხატზე. აი როგორ არის ეს თანხვედრა ერთმანეთს რომ ისინი ის წარმართული სამყაროც იგივეს ქვეწარმავაზე საუბრობს მინდა გიორგისაც ისეთივე საუბარია იმავე ქვეწარმავაზე იმ გვარზე ამ სამეცნიერო დასკვნას ამას ემხრობა ანუ ესე იგი ეს არ არის რაღაცა ყურით მოთრეული თეორიები ასე საკმაოდ სერიოზული მეცნიერება რომელსაც სახელიც კი უწოდეს თუნდაც თქვათ იმ ცხოველს რომელიც აბსოლუტურად შესაძლებელი იყო რომ არსებობდა დედამიწაზე და მე ადამიანის განვითარების შემდეგ ადამიანმა საკმაოდ მოახდინა მათი განადგურება და ნოტოზავრებს უწოდებენ ამას ამენარეობას. სხვათა შორის ერთ-ერთი დარგი მეცნიერების აუცილებლად კრეაციონალიზმი და ვიცით რომ ეს დარგი საკმაოდ განვითარებულია დღეს. ისინი ამბობენ რომ მაგალითად წმინდა გიორგი ბარიონიკს ეგრეთ წოდებულ ასეთ მსგავს დინოზავრებს მსგავს ქვეწარმავას ებრძოდა მეცნიერები ამაზე მუშაობენ და ეს არც ისე ხელის წამოსაგრავი თემაა რომ ეს არის ზღაპარი და ასე შემდეგ იმიტომ რომ ჩვენ თუ ერთგზა სამუდამო თუ არს ვამბობთ დარვინის თეორიაზე და თავისი მაკროევოლუციაზე მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს თქვათ იმის უფლება რომ აი მეცნიერებაში მიღებული ვარაუდების განვიხილოთ ამასთან დაკავშირებით თუმცა რა თქმა უნდა უმთავრესი და ყველაზე ხარმაზრი ამ თქვათ მოვლენისა არის რა თქმა უნდა ცოდვა ბოროტებასთან ბრძოლა რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და წმინდა გიორგის არის აი არა პასიური რამე და აქტიური და მებრძოლი და ქმედი ქრისტიანობის წარმომადგენელი. მამაძავ თქვენ აღნიშნეთ რომ პასუხისმგებლობის ადარეს ხოლმე საქართველოს წმინდა გიორგის და ასე ყველა ქადაგებაში აღნიშნავს როგორც ღმერთმა მიმართა წმინდა გიორგის მოგეშინია მე შენ თანავარ როდესაც მოსაწამებდნენ ასევე ჩაგვესმის ხმაურა ჩვენი ქვეყნის მიმართ და როგორც წმინდა გიორგი აღადგინა ღმერთმა ისე აღადგინა საქართველოსო და ამაში წმინდა გიორგი გვეწევა. მოდით აი რაღაცნაირად შევადაროთ უბრალოდ წმინდა გიორგი და საქართველოს კავშირი ამაზე გამომახვილოთ ყურადღება ჩვენ ვთქვით რომ ხილულათაც კი მიუძღოდა ხო ომში და ყოველთვის არის შემწეობა არ შეიძლება ამადლიერება არ გამოთქვა და კიდევ ერთხელ ამაზე არ გამომახვილოთ ყურადღება წმინდა გიორგი და საქართველოს და მისი მფარველობა ჩვენ ერთად 365 წმინდა გიორგი ხო ასე აღარ არსებობს რეგიონი ქალაქი სოფელი ტაძარიან საბოლოო მაინც არ იყოს და თუ სადმე რა ისე თქვა შვილი ოჯახი ერთ გიორგი უნდა ერქვას
ხო, ჩვენს უწმინდესწავლეებს მართლა ძალიან ხშირად მოყავს ეს ეპიზოდი, ნუ გეშინია გიორგი მეშენთან, უბრალოდ ეს ბორბალთან წამებას აკავშირდება, როცა ბორბალთან წამების შემდეგ თავად უფალი მივიდა გიორგისთან და გაამხნევა და შემდეგ მასთან მიდის ანგელოზი, რომელიც შეეხება წმინდა გიორგის და განკურნავს მას ამ სიტყვების შემდეგ. და რა თქმა უნდა, საქართველოსთან უმჭიდროესი კავშირი აქვს წმინდა გიორგის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მეცნიერები ივანე ჯავახიშვილი, მაგალითად გეორგ ფერაძე აღნიშნავენ ამას, მაინც ჩემი აზრით ეს საკვლევი თემაა და ეს მაინც საიდუმლოა, დიდი საიდუმლოა. თუნდაც ის ფაქტი, რომ ქართველებს წმინდა გიორგის თაყვანისცემა წმინდა ნინომ გვასწავლა. აი წარმოიდგინეთ, ხო, არის მოსაზრება, რომ ესენი იყვნენ ბიძაშვილი, მამიდაშვილები, ორივენი კაბადოკიდან იყვნენ. თუნდაც ეს ფაქტი შეიძლება ვთქვათ კავშირს ამყარებდეს, რა თქმა უნდა, ქართველების და წმინდა გიორგის, მაგრამ მაინც მე მგონია, რომ ეს საქმე არის გამოსაკუთრებული და ეს არის ძალიან ცეთი, მაინც საიდუმლოა, იმიტომ რომ მთელი ქართველების ცხოვრებას, ისტორიულ სინამდვილეს მუდამ თან მოსდევს წმინდა გიორგის და გეორგიანობა და ქართველობა. ივანე ჯავახიშვილი ვახსენეთ მაგალითად ზეღანის ამბობს, რომ საქართველოში მრავალგზის აღნიშნავენ გიორგობას. ახლა 60-65 შეიძლება არ ამბობს, მაგრამ ამბობს მრავალგზის. თუმცა არც ეს მოსაზრება, რომ ყოველდღე აღნიშნავდნენ. ეს 65 ერთ-ერთი მოსაზრებით უკავშირდება იმას, რომ ქართველი კაცის ცნობიერებაში ქართველმა კაცმა ასე იცოდა, რომ ღმერთისგან მიიღო, ასე თქვა, წმინდა გიორგიმ უფლება, რომ აღასრულოს 365 სასწაული. და აქედან არის დაკავშირებული თითქოს 365 წმინდა გიორგი, თუმცა არის მოსაზრება, რომ 365 ეკლესია არსებობდა საქართველოს წმინდა გიორგის. ეს რაც შეეხება ეს ივანე ჯავახიშვილი ამბობს, რომ ესე განსაკუთრებული პატივით ექცევიან ქართველები წმინდა გიორგის. ეს აღნიშნავს, რომ თვითონ ხალხური ჩვეულებრივი უბრალო მოსახლეობა აღნიშნავს სხვადასხვა სახეობას, აი ეს ლაშარის ჯვარი, გუდანის ჯვარი, რომ არის ეს თეთრი გიორგი. ეს ყველაფერი არის, ხო, ეს ყველაფერი არის რაღაცა ხახმატის ჯვარი, ხო? წმინდა გიორგის მსახურებას უკავშირდება და აი თუნდაც ეს რომ არის ასინეთობა, რომ არის უსანეთობა რო არის და არბოობა და აი რაღაც მსგავსი. აი გრიგოლ ფერაძე მაგალითად ამბობს, რომ ერთ-ერთი ძალიან ცნობილი მე-12 საუკუნის ლათინი წყარო, ლათინთა პატრიარქი ამბობს, რომ აღმოსავლეთში არსებობს უძლიერესი ძლევამოსილი უმამაცესი ხალხი ქრისტიანები, რომლებიც თავიანთ თავს გეორგიანებს უწოდებენო და ეს პირდაპირ აი მთელ მსოფლიო მიცოდა ამის შესახებ. ეს გარდა ამისა ქართველების განსაკუთრებული სიყვარული წმინდა გიორგის ამერ როგორც თქვენ აღნიშნეთ დაკავშირებულია იმასთან, რომ ფაქტია, რომ ეს საისტორიო წყარო გვაძლევს ჩვენ ამის უფლებას, ამის უფლებას, რომ რიგორის ბრძოლაში გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა წმინდა გიორგის დახმარებას. ახლა მორწმუნე ადამიანისათვის ეს ადვილად არის მისაღებია. თუ ადამიანს ღმერთი აღწამს, ის მაინც არ მიიღებს საკუთარ თვალს, რომ დაინახოს, ხო, ასეთი რამე ჰალუცინაციას დაარქმევს და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, მორწმუნე ადამიანისათვის თავად წმინდა გიორგის სიტყვები, რომ ავიღოთ, რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია. რა ღმერთს არ შეეძლო, რომ წმინდა გიორგი ყოფილიყო. ეს არა მარტო დიდგორის ბრძოლაში, ეს კრწანისის ბრძოლაშიც მოხდა. ჩვენ ვიცით, შავნაბადას უკავშირდება. შავნაბადის მუდამ შემოვიდა მაშინ აღამათხანი და იქ შავნაბდიანი მხედარი ქართველებთან ერთად იბრძოდა და შემდეგ დაადასტურდა ეს უმცირე წმინდა გიორგი და ამთაცა შავნაბადა ეწოდა. არა მხოლოდ კრწანისის და არა მხოლოდ დიდგორის, არამედ სხვა ბრძოლებშიაც ყოველთვის ქართველი კაცი, ვთქვათ, მის მუქეშის მცემლად გლახაკთა ხელის ამკრობლად განიხილავდა წმინდა გიორგის და დღემდე ასეა. რა თქმა უნდა, ეს ასეა დღემდე და მუდამ ასე იქნება შეწემნით და წმინდა გიორგის შეწემნით. მამა დავით, ჩვენ ყოველთვის გვინდა ხოლმე რომ აი თანამედროვეობასთან კავშირში ვისაუბროთ წმინდანის ცხოვრებაზე და მარტვილობაზე, მის მოწამეობაზე. რაც შეეხება წმინდა გიორგის, რა არის მისი როგორც პიროვნების და როგორც წმინდანის გზავნილი დღეს თანამედროვე საქართველოსთვის და სამყაროსთვის? ჩვენ დაახლოებით შევეხეთ ამასაც. ანუ ძალიან საინტერესოა თქვენ წმინდა გიორგის პიროვნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართველმა კაცმა გაითავისოს ის თუ აი რა არის მაინც მთავარი სათქმელი მისი, არა მხოლოდ ქართველების, არამედ ზოგადად ქრისტიანობისადმი, ხო? ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის ქრისტიანობას ებრძვის ესეთი აზრი, რომელიც არ არის ჯანსაღი, არ არის პოპულარული, არც ახალგაზრდებში, არც საზოგადოებაში. ანუ როგორი აზრი არის, იცით, რომ არის ესეთი მოსაზრება, რომ აი ქრისტიანობა, ზოგადად ღმერთის არსებობის იდეა, როგორც ასეთი, ადამიანს დასჭირდა იმისათვის, რომ ადამიანს აქვს უამრავი დაბრკოლება ცხოვრებაში, მაგალითად ადამიანი ებრძვის ავადმყოფობას, ებრძვის მაგალითად სოციალურ და კლასობრივ ჩაგვრას, მასზე ფიზიკურ და მასზე ასე ვთქვათ, სოციალურად ძლიერი ადამიანები მუდმივად ახორციელებენ და ამას ამბობდა მაგალითად ფროიდი, ახლა რასაც მე გეუბნებით და ესე იგი ამიტომ ადამიანი დაჩაგრულია ყოველთვის
და თავს დაჩაგრულად მიიჩნევს და იმის ნაცვლად რომ თითქოს ადამიანმა გამოხატოს აქტიურობა და ქმედითობა და ებრძოლოს ამასო, აი იგონებსო ვიღაცებსო მამასო, მაგალითად წმინდა გიორგის რომ შეეფაროს და ადამიანი როგორც სუსტი, ანუ ეგრე ადამიანური ინფანტილური სისუსტის გამოხატულება არ წმენა. სინამდვილეში ეს ზუსტად ჩემი აზრით დღევანდელ ქართველებსა ჩვენ ახალგაზრდებს განსაკუთრებით მეც მომავალია ჩვენი. აი ამას გვეუბნება წმინდა გიორგი რომ პირიქით არის ეს. ეს არის მებრძოლი ქმედითი ქრისტიანობის წარმომადგენელი და ქართველი კაცის ავტოპორტრეტი თუ არის, იმიტომ არის რომ ეს ჩვენ ყოველთვის გვიძებდა ბრძოლა მტერთან და არ არსებობს თაობა ქართული თაობა რომელიც არ იბრძოდა. ჩემმა თაობა მაგალითად რამდენიმე ომი ნახა. და აი როგორ შეიძლება რომ აი მაგალითად წმინდა გიორგის მსგავსი ზოგადად ადამიანები მოუწოდნენ თქვაც ერს ინფანტილიზმისკენ ან პასიურობისკენ. პირიქით ქრისტიანობის თავარი არსი და აზრის გულად მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ როცა მაგალითად წირვაზებთ გავართ, მოდერნთან ერთად ჩვენს თანამწირველი ვართ, ჩვენს ქმედითი ვართ, ჩვენ მონაწილეობთ კლები ამაში და ეს არის ნამდვილი და ცოცხალი ქრისტიანობა და რა შეიძლება წმინდა გიორგის თუნდაც კიდე სხვა გზავნილს თუ შეიძლება ითქვას, აი თანამედროვეობის მაგალითად ცნობილი ღვთისმეტყველები იოსებ ვატოპედელი მაგალითად ამბობს ასეთ საოცარ სიტყვებს, რომ წმინდა გიორგიში განსაკუთრებით დამახასიათებელია ყველაფერთან ერთად გმირობასთან, ვაჟკაცობასთან, სიძლიერესთან ერთად დამახასიათებელია ის, რომ ის არის ძალიან ესეთი ზომიერი, ძალიან კეთილგონიერი და ძალიან სათნო და უწყინარი ადამიანი. ის რაღაც არ მრისხანებს, რაღაც გამოხატავს რაღაცა საოცარ რისხვას ის. აი ყველას უთანაგრძნობს თითქოს და მან თითქოს თავისი სიყვარული თუ თავისი მკლავები თელს დედამიწას შემოაჭდო თითქოს და აი დღევანდელი წარმოგვიჩნდა თქვათ დღევანდელი ქართველებს აი თქვათ მაგალითად იმის როგორ შეიძლება რომ ეს სათნოება, უწყინარობა, კეთილგონიერება შეაზეო ადამიანმა გმირობაში და იმაში რომ აი ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. დიდი მადლობა მამა დავით მოგზაურობისთვის საუბრისათვის. კიდევ ერთხელ გიორგობა შეგახსენებთ დიდმოწამე გიორგის ხვალზე, მის ცხოვრებაზე გვესაუბრებოდა ღვთისმშობლის ხარების სახელობის ტაძრის გლოსახური დეკანოზი დავით თავაძე. განვაგრძობთ გადაცემას, ერთად აღვასრულოთ ლოცვა 9 საათზე და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებად ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო.
რამე თუ ეს არა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და ოქროს თოვლისა განსპეტაკნე. მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაინ ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულით ამთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საყვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. გრძელდება ჩვენი გადაცემა, კიდევ ერთხელ გილოცავთ გიორგობას, მოგეხსენება დღეს ყველა მართლმადიდებელ ტაძარში აღევლინება წირვა, ამ წუთებში ქაშვეთში წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში წირვას აღავლენს ოლადო სამღვდელოესი გრიგოლი, ხოლო 10 საათზე სამების ტაძარში წირვას აღავლენს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ეხება ჩვენს დღევანდელ გადაცემას, რამდენიმე წუთში სტუმარს წარმოგიდგენთ. მანამდე კი მივესალმებით ხათუნა საღინაშვილს, დღეს მისი გადაცემა სტუმრად ხათუნა საღინაშვილთან საღამოს 8 საათზე გავა ერთსულოვნების ეთერში. თუ რის შესახებ იქნება დღევანდელი გადაცემა, ამაზე თავად ხათუნა გვესაუბრება. დილამშვიდობისა ხათუნა. სალამი. დილამშვიდობის, შეგახსენებთ, რომ დღეს საღამოს ტრადიციულად შევხვდებით საღამოს 8 საათზე გადაცემაში სტუმრად ხათუნა საღინაშვილთან. გადაცემის თემად შევარჩიეთ ძალიან საინტერესო საკითხი,
ვინ არიან თანამედროვე წმინდანები, რა ღვაწლი და დამსახურება აქვთ ღვთისა და ერის წინაშე. სასაუბროდ მოვიწვიეთ კუკიის წმინდა ნინოს ტაძრის ღვთელსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. მოგახათუნა წარმატებას გისურვებთ და განვაგრძობთ გადაცემას. განვაგრძობთ გადაცემას და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის მომდევნო სტუდიას, ქალბატონ მარიტა დავითაიას, საგამომცემლო სახელების მმართველ რედაქტორს დილამშვიდობის საკითხი. დილამშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა. თქვენს გილოცავთ, ულოცავ მთელ საქართველოს, ულოცავ უცხოეთში მყოფ ყველა ქართველს დღევანდელ დღეს შეგვეწიოს დღევანდელი დღის მადლობა. ჩვენს გიერთებით დღეს დასვენების დღე და მადლობა რომ თქვენ მაინც მობრძანდით და სამუშაო რეჟიმში იწყებ დილას. ჩვენ მაყურებელს შევახსენებ თავში დავაანონსე, მაგრამ მაინც რომ ესე იგი 26 ნოემბერს ორშაბათს კორტერ მარიოტში გაიმართება ესე იგი New York Times-ის ლიცენზირებული გამომცემლობა და სახელები ახალ გამოცემებს წარადგენს და ასევე გაიმართება დაჯილდოების ცერემონია და აუქციონი ტრადიციული საქველმოქმედო წელს ესე იგი რა კატალოგებზე იქნება საუბარი და ამ ღონისძიების შესახებ დავიწყოთ რას თავაზობთ მაყურებელს 26-ში სტუმრებს რომლებიც მობრძანდებიან კორტერ მარიოტში 17 საათზე ხო? დიახ 19 საათზე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით მოწვევისთვის, კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს, თქვენს მაყურებელს. მაინც ჩემს წინ არის მოსაწვევი, რომლითაც მოვიწევი ხა შეიძლება ძალიან გამოიყურება სოლიდურად ასე რომ ვთქვა, რომლითაც ვიწვევთ ჩვენ სტუმრებს. დიახ, ორშაბათს 26 ნოემბერს 19 საათზე სასტუმრო კორტერ მარიოტში გაიმართება საიუბილეო სადღესასწაულო წარდგენა ჩვენი გამოცემების, ანუ 2018 წლის გამოცემების რამდენი გამოდის წლის განმავლობაში? წელიწადში ერთხელ გამოდის ეს გამოცემა, წლის ისტორიის დატვირთვით, პუბლიცისტური ენციკლოპედია, ესეთი სახელდებით გამოდის გამოცემა, სახეები და სახელები. 2002 წლიდან, როგორც მოგახსენეთ, მე-15 წელია გამოცემა. საიუბილეო წელს ვხვდებით. დიახ, ბოლო 2 წელი საგამოცემლო სახელებისთვის ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა, როგორც გამოცემების თვალსაზრისით, ესევე გავხდით წელს New York Times-ის ლიცენზიანტები. აი, უნდა მეკითხა, რას ნიშნავს, რომ განუმარტებთ ჩვენს მაყურებელს უფრო ისე დეტალურად, იმიტომ რომ როგორც მოგახსენებთ, New York Times-ი გახლავთ მედია სივრცეში ერთ-ერთი ლიდერი მედია საშუალება და ჩვენ მოგვეცა ამის უფლება და ლიცენზია მოგვეცა იმისა, რომ გამოვცეთ New York Times-ის ერთ-ერთი მთავარი საერთაშორისო გამოცემა. ჩვენ ვართ 26 ქვეყანა მსოფლიოში, ვინც ამ ლიცენზიის მფლობელი ვართ და ამ ლოგოს ქვეშ გამოვცემთ გამოცემებს. წლევანდელი გამოცემა იქნება პირველად საქართველოში, ესე ვაანონსებდით. პირველად საქართველოში New York Times-ი გამოცემას ესეთი კონკრეტული სახელით გარდამტეხი მომენტები, ქართულად ესე ითარგმნება და ამ გამოცემებში საუბარი არის მიმდინარე და მომდევნო წლის პროგნოზებზე, ესე ვთქვათ. ჩვენი გამოცემა სახელები და სახეები გასული წლის ანალიტიკას აკეთებდა და პერიოდიკაც წელიწადში ერთხელ და სწორედ ეს გამოცემით New York Times-ის ლიცენზირებული გამოცემაც გამოდის წელიწადში ერთხელ, ოღონდ მიმდინარე და მომდევნო წლის პროგნოზებს გადმოგვცემს ხოლმე. მონაწილეობენ დარგის ლიდერები მსოფლიო ქვეყნებიდან, ხდება ყველა თემის განსჯა, მოახლოებული პროგნოზები, რა შეიძლება მსოფლიოში მოხდეს მისი გადაჭრის გზები და ესე შემდეგ. ძალიან საინტერესო გამოცემა არის. ორენოვანი იქნება ჩვენი მხრიდანაც. ინგლისური ვერსია 50% კონტენტის იქნა New York Times-იდან გამოგზავნილი, 50% არის ქართული მხარის და შექმნილი ქართული მხარიდან, ესე იგი ხელმძღვანელობდა ამ გამოცემის გამომცემელი ნანა აკობიძე და მთელი ჩვენი გუნდი მზადა ვართ წელს პირველად საქართველოში წარდგეთ მკითხველის წინაშე ამ ახალი გამოცემით. აი, გამოცემა რომელიც ახლა მაგიდაზე არის ჩვენთან წარმოდგენილი, რომ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს. რა შეგიძლიათ აი ამ გამოცემის შესახებ რომ გითხრათ? როგორც მოგახსენეთ, წლევანდელ საღამოზე იქნება რამდენიმე გამოცემის წარდგენა. აი, პატრიარქის სურათი არის პირველი რაც შემდგა. სახელებში იყო როგორც ვიცი პატრიარქო.
ანუ სახები და სახელი ლეივაბას მედია ჩახავა ჭაბუამირეჯიბი და უამრავი ჩვენთვის საყვარელი და ცნობილი სახელი. ესე ეგრევე როგორც კი გადაშლი ხდება. სოფიკო ჭიაურელი. წლების განმავლობაში წლის მიმოხილვასთან ერთად ჩვენი გამოცემა ათავსებდა ინტერვიუებს იმ სასიკადულო ხალხზე, ვინც ჩვენს სულიერ და კულტურულ ცხოვრებას უძღვება წინ. ეს ადამიანები ამ 15 წლის განმავლობაში ყველა გამოცემაში მონაწილეობდნენ სამწუხაროდ წლიდან წლამდე ვაცილებდით უკანასკნელ გზაზე ამ ადამიანებს და წელს წლევანდელი გამოცემისთვის, საიუილეო გამოცემისთვის გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ნაკრები ამ 15 წლის განმავლობაში ყველა იმ ადამიანისა, რომელიც საერთაშორისო გამოცემებში მონაწილეობდა და შეიქმნა ეს საუკუნის ოქროს სახეების ამგვარი კატალოგი. ძალიან დიდი მადლიერებით და მოწიწებით მინდა მადლობა ვუთხრა უწმინდეს ილია მეორეს, რომელმაც წინა სიტყვაობა გაგვიკეთა და დაწერა ამ გამოცემისთვის და თუ შეიძლება წაგიკითხავთ. აი ეს ტექსტიც საუკუნის სახელის წოდება, ეს უდიდესი ჯილდოცაა და პასუხისმგებლობაც. წინამდებარე გამოცემაში წარმოდგენილმა ადამიანებმა ღირსეულად განვლეს ამ ქვეყნიური ცხოვრების ასპარეზი და საქართველოს ხელოვნების და მწერლობის ისტორიაში წარუშლელი კვალი დატოვეს. კულტურა ერის იდენტობის ისეთი გამოვლენა, რომლითაც ვესაუბრებით დანარჩენ სამყაროს და ეს ჩვენი მეობის ყველასათვის გასაგებ ენაზე წარმოვაჩინოთ. თაობებმა უნდა იცოდნენ, ვის მხარეზე დგას ბოლო აწლეულების ქართული კულტურა, ამიტომ ამ მნიშვნელოვანი ყოველივე ასეთი გამოცემა. ღმერთმა ნათელში ამყოფოს ჩვენი ქვეყნის ათ გარდაცვლილი მოამაგენი ილია მეორე სულიად საქართველოს კათოლიკური პატრიარქი მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი ბიჭუნის საცხობლოების მიტროპოლიტი. ძალიან ასევე იმართება ხოლმე ტრადიციულად აუქციონი, საქველმოქმედო აუქციონი ამ დაჯილდოებაზე და ეს არის საქველმოქმედო წელშემოსული თანხას ვის მოხმარდება ვინაიდან საქველმოქმედო გულისხმობს იმას რომ ეხმარებით ვიღაცას ვინმეს ხო ნებისმიერ ადამიანს ან ორგანიზაციას. როგორც მოგახსენეთ 2002 წლიდან გამოდის ჩვენი გამოცემა ტრადიციად ქცეულია ყოველი წლის გამოცემაზე საქველმოქმედო აუქციონი nis ჩატარება. და რა გამოგაქვთ აუქციონზე საინტერესოა? აუქციონზე გამოდის ცნობილი ადამიანების ნივთები, ფერწერული ტილოები, ადამიანების ვისაც ვაჯილდოებთ და იცით ალბათ ხო საუკუნის და წლის სახეებს ვაჯილდოებთ, როგორც მოგახსენეთ, აი მათი ლოტები, რელიკვიები ოჯახებიდან ძალიან ისეთი კარგი საღამო იმართება, ცოცხალი და დინამიური არის ხოლმე ყველა წელს და მიზნობრიობა, რადგანაც საქველმოქმედოების აუქციონები ბევრად უფრო შთამბეჭდავია და ყოველთვის შედეგი არის ძალიან კარგი და ამაღელვებელი. პირველივე წლიდან 2002 წელს დაიწყო, როგორც მოგახსენეთ, საქველმოქმედო აუქციონების ჩაეყარა ტრადიცია საქველმოქმედო აუქციონების წარმართვას. პირველი 3 წელი მიზნობრიობა შეგროვილი თანხის იყო 100 წელს გადაცილებულ უხუცესებზე რიგდებოდა ეს თანხები, ანუ 3 საუკუნე მოსწრებულ უხუცესებზე მე-19 და მე-21 საუკუნეში. 2002 წელს მათი რაოდენობა 1200 იყო და წლების შემდგომ მცირდებოდა. შემდგომ სოციალურად დაუცველებზე იქნა თანხების ნაწილი გადაგზავნილი და დარიგებული მთასა და ბარში, სოფელ-სოფელ, საქართველოს ყველა რეგიონში დავდიოდით და ხელიდან ხელში ვაძლევდით ამ მოგზაურებულ ჯილდოს ჩვენ უხუცესებს მთელ საქართველოს მასშტაბით. მასშტაბით. წელს იმდენად რამდენადაც 15 წელია უკვე ჩვენ ეს პერსონალური ესეთი აქციები ვქონდა და ნაცადიც ვქონდა. წლევანდელ წელს გადავწყვიტეთ მასშტაბები გაგვეზარდა, ესე ვთქვათ. ყველამ კარგად ვიცით მოხუცთა სახლი. ესეთი სახელწოდება, რომელიც ასოცირდება უმწეობასთან, სიდუხჭირესთან, თავშესაფართან ერთგვარ.
ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ წლევანდელ წელს ჩვენს ღონისძიებაზე დაგვეანონსებინა სიახლე. ეს არის სურვილი, ძალიან დიდი სურვილი მოხუცთა სახლის, ინტეგრირებული მოხუცთა და ბავშვთა სახლის აშენების იდეის. ძალიან საინტერესოა და ძალიან დიახ, ამ საღამოსზე მონაწილე, ქველმოქმედებაში ჩართული ყველა ადამიანი, ვინც აუქციაში მიიღებს მონაწილეობას, ვინც ლოტებს დააწესებს, ყველა ადამიანი იქნება პიროვნება, რომელიც საფუძველს ჩაუდებს და პირველ აგურს დადებს ამ კეთილშობილურ საქმეში. ჩვენ 26 ნოემბერს გავაცხადებთ, არსებობს საქართველოში ესეთი ორგანიზაცია, რომელმაც მზაობა გამოცხადა, განგვიცხადა და პარტნიორი იქნება ჩვენს ამ წამოწყებაში. გვიხარია ეს 26-ში გავიგებთ მამის შესახებ. კითხოთ, ეს კატალოგი შემდგომ, რომელიც გამოდის ყოველწლიურად დავუშვათ, მხოლოდ მათ ორიგდება, ვინც არის შესული და ვინც საღამოზე მოხდება თუ სხვა მოქალაქეებსაც შეუძლიათ ხელმისაწვდომი სადმე არის, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძვირფასი კატალოგია ეს. ძალიან პირდაპირ გადავსწრე გენიოს რამაც შეყვაძეზე ჩემს საყვარელსა და ესე იგი უმრავლესი ადამიანის შესანიშნავია. როგორ ხდება, კი ბატონო? კახა, ეს გახლავთ, აი, საუკუნის ოქროს სახეები გახლავთ ერთ-ერთი გამოცემა. წლევანდელ საღამოს წარვადგენთ 6 გამოცემას, ეს გახლავთ სახეები და სახეელების ორტომეული, სადაც შედის ჩემი პედაგოგი შავლო გაწერილია, როგორ გამიხარდა? უმუშა გაწერილია, ჩემი საყვარლესი. წლის და საუკუნის ოქროს სახეები გახლავთ ბიზნეს ისტორია ერთ-ერთი კატალოგი, სადაც უამრავი ბიზნესმენი თავისი ნაღვაწით, ეკონომიკური სიტუაციებით, ბიზნეს ისტორიებით იყრის თავს ამ კატალოგში. გამოვცემთ ესევე თბილისურ ჰერბარიუმს, ესეც ორტომეული გახლავთ და New York Times-ის ორტომეულს. ეს 6 გამოცემა იქნება წარდგენილი, ორტომეული იქნება წარმოდგენილი წლევანდელ საღამოზე და ესევე მოგეხსენებათ 35 წელი შეუსრულდა თვითმფრინავის ბიჭების ისტორიას. სწორედ ამ თემაზე გამომცემლმა ქალბატონმა ნანა აკობიძემ არაჩვეულებრივი წიგნი მიუძღვნა ამ თემას. ნანა იყო პირველი ავტორი, ჟურნალისტი, რომელსაც ჰქონდა საშუალება გარდაცვლილების მშობლებთან ჩაეწერა ინტერვიუები. შემდგომ უამრავი წერილი, უამრავი გამოხმაურება ამ ტრაგედიასთან დაკავშირებით იქნა შეტანილი ამ გამოცემაში და სწორედ 26-ში წარვადგენთ ამ გამოცემას. და ქალბატონო მარიკა, ჩვენ ასევე ვახსენეთ, რომ ტრადიციად ქცეული დაჯილდოების ცერემონიაც გაიმართება 26 ნოემბერს ორშაბათს ქორთიად მარიოჩი. რაც შეეხება უკვე სამომავლო გეგმებს, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე თქვენ ახსენეთ, რომ გამომცემლობა სახელები გახდა New York Times-ის ლიცენზიატი. აი მაინტერესებს, აი თქვენ ახსენეთ, რომ 50% იქნება გამოგზავნილი, ასე ვთქვათ, პუბლიკაცია და 50% ქართული. ეს ერთგვარად ხომ არ შეუზღუდავს, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნო სიახლეა, მაგრამ ერთგვარად ხომ არ შეუზღუდავს, ვთქვათ, რაღაც ფუნქციონირების არეალს ან თავისუფლებას გამოცემას. არანაირად, ეს ვერანაირად ვერ შეუზღუდავს, იმიტომ რომ თვითონ თემატიკა არის ისეთი, აბსოლუტურად სპეციფიკა აქვს ქვეყანას თავისი არსებობის, თავისი დღევანდელი მდგომარეობის, თავისი მომავლის განშრედით, ესე რომ ყველას აქვს თავისი ხედვა. მონაწილეობს, როგორც გითხარით, დარგის ექსპერტები და ლიდერები, ყველას აქვს თავისი შეხედულება და გზები ამ გზისკენ სავალი. ესე რომ ეს იქნება პირიქით ტანდემი არის არაჩვეულებრივი, ეს არის მსოფლიო გამოცდილება, კოოპერაცია, თუნდაც შეიძლება ესე ითქვას და ეს გამოცდილება არსებობს უამრავ ქვეყანაში და საქართველოს შეუერთდა ამ ოჯახს და ჩვენც გვინდა რომ წლევანდელ გამოცემას. ძალიან გავერთი, იმიტომ რომ რაც მოახერხე ორი ჩემი პედაგოგი უნახე, ბატონი შალვა და ბატონი გვერდსახალაძე და ჩემი ფოტოც აღმოაჩინე ბატონი შალვას წავლობით. ცოტა ემოციური იყო ამ ადამიანის გახსენება, ასე რომ დიდი მადლობა.
წარმატებას გისურვებთ და შევახსენოთ მაყურებელს, რომ ღონისძიება, რომლის შესახებაც საუბრობდით, 26 ნოემბერს ქორთიარდ მარიოტში გაიმართება საღამოს 7 საათზე. საღამოს 7 საათზე. საგამოცემლესი მადლობა მოწვევისთვის და ყველა დაპატიჟებულ სტუმარს ველოდებით 26 ნოემბერს. საგამომცემლო სახლის სახელები მართველი რედაქტორი ქალბატონი მარიკა დავითაია საუბრობდა სტუდიაში. განვაგრძობთ გადაცემას რამდენიმე წუთში ვიდეოს შემდეგ დავბრუნდებით, დაგველოდეთ. ჯავახეთის ორი სოფლის ამაღელვებელი ისტორია. რა გაგრძელება ჰპოვა 100 წლის წინათ გაკეთებულმა სიკეთემ. ადამიანის გადარჩენის მიზეზშედეგობრივი კავშირები, როცა მადლიერების გრძნობა სიკეთის ქმნაზე არანაკლებ მნიშვნელოვანია. შაბათს 24 ნოემბერს 22 საათზე გადაცემაში მემორია. ღმერთს ისე ვახსოვართ, როგორც საძმებ კარამაზოვებშია თუ გახსოვთ, რომ მე კი ვარ უვარგისი, მე კი ვარ საზისხარი, ჩვენ კი ვართ ცოდვილები, მაგრამ ღმერთს ჩვენ არ მეუტოვებივად. როგორი ცხოვრება მოეთხოვება ქრისტიან საიმისოთ, რომ საბოლოო ჯამში მისი მთავარი მიწიური დანიშნულება აღსრულებული იყოს. ღვთის ქმნილება, როგორც სულიერად, ისე სხეულებრივად არის მადლის მატარებელი. პარასკევს 20 საათზე ინტერვიუ დეკანოზ არჩილ ხაჩიძესთან. გადაცემაში სტუმრად ხათუნა საგინაშვილთან. რას გვეუბნება ბიბლია სამყარო შექმნის შესახებ და რას ფიქრობს მეცნიერება? ღვთის განგებულება თუ დიდი აფეთქება? რუბრიკაში რელიგია და მეცნიერება. ჩვენი მეთოდოლოგია შემეცნების რელიგიურ სფეროში და მეცნიერების სფეროში ისე განსხვავდება ერთი-მეორე ისეგან, რომ ისინი არ უპირისპირდებიან ერთმანეთს, არ შეიძლება ასეთი რამე იყოს, მაგრამ თუ კი მოხდა ერთ ადამიანში ორივე ინფორმაციის შეჯერება, ისინი შეავსებენ ერთი მეორეს. თამარ ლომიძისა და სვენ ვოგეს ქართულ-ნორვეგიული ოჯახი, როგორია ორი ქვეყნის ტრადიციები და ხელოვნებაში გაცოცხლებული სიყვარული. რუბრიკაში ქრისტიანული ოჯახები. იმდენად უზრუნავს სახში საქართველოში, რომ უბრალოდ ჩვენ ვიცოდი, რომ ჩვენ ერთად ძალიან კარგად ვართ საქართველოში. ასევე კვირის სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები კვირას. 25 ნოემბერს საღამოს 10-ზე. ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრამა. მოგზავნდი ბატონო სანდრო, როგორ ხარ? მეორე ყოფილა ძალიან რთული მომენტები ჩემს ცხოვრებაში. პირადად ჩემთვის ოჯახი არის ყველაზე დიდი სიწმინდე თუ რამე შეიძლება იყოს ამ ქვეყანაზე. ძალიან დიდი ტრაგედია ჩემთვის პარალელურად ის, რომ მე ჩემი წარმატებული კარიერა გავიკეთე სხვა ქვეყანაში. ამას არ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვერთით, გილოცავთ კიდევ ერთხელ გიორგობის დღესასწაულს და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარ შემოგვერთა მწერალი, პოეტი და მთარგმნელი ირაკლი ასლანიკაშვილი. დილამშვიდობისა ბატონო ირაკლი. გიორგობას გიორგობას საქართველოს ელოცავ გიორგობის დღესასწაულს. მაყურებელს ვეტყვი, რომ ბატონმა ირაკლიმ რუსულიდან თარგმნა მოღვაწე ერისკაცები, აი ამ სახელწოდებით წიგნი, რომლის წარდგენაც გაიმართება 26 ნოემბერს ჯვართამაღლების სახელობის ტაძართან არსებულ დარბაზში. სწორედ წიგნის შესახებ საუბრობთ დღეს ჩვენ. მაყურებელს მანამდე ვეტყვი, რომ თავის ორიგინალი ბერძნულიდან რუსულად ითარგმნა და შემდეგ რუსულიდან ქართულად არის ნათარგმნი. წიგნის შესახებ რომ მოუთხროთ ჩვენს მაყურებელს, ვიზია საუბარი წიგნში, ვინ არიან ის მოღვაწე ერისკაცები, რომელზეც წიგნში საუბრობენ? საუბარი, მოკლედ, ეს წიგნი შეეხება ბერძენ ადამიანებს,
შეიძლება თავიდანვე გაჩნდეს კითხვა, რატო ბერძნებს და თქვათ, რატო ჩვენ უბრალოდ დღესდღეობით არ გვაქვს ესეთი ამის ტრადიცია, ასე ვთქვათ, და ამის პრაქტიკა, რომ და სწორედ ალბათ მე ვიტყვი კიდე, რატომაც იყო ეს, რატომაც გადავწყვიტეთ ამის თარგმნა, ასე ვთქვათ, ჩემი მოძღვრის კურთხევით. მოკლედ, მამა პაისი ათონელი ალბათ ყველას მოგეხსენებათ, ესეთი წმინდანი არის, მისმა სულიერმა შვილმა, რომელმაც ანონიმურად ინება დარჩენილიყო, მოკრიბა ეს ცნობები, ანუ ზოგ ამ ადამიანებს ჩვენი წიგნის გმირებს, ზოგს თავად იცნობდა, ზოგს აი ესე სხვა ადამიანების მეშვეობით და მოკრიბა ცნობები. ესენი არიან ჩვეულებრივი უბრალო ადამიანი, ერის ადამიანები, რამოდენიმე მათგანი, რა თქმა უნდა, სასულიერო პირიც არის, ოღონდ ერის სასულიერო პირები და ძირითადად ჩვეულებრივი ადამიანი, ბავშვები, ქალები, მოხუცები, ის ადამიანები, რომლებმაც თავიანთი ცხოვრება განსაკუთრებული ქრისტიანული ღვაწლით წარმართეს, აი ვთქვათ, ეს მოიხვეჭეს, ეს დიდი სათნოებები შეიძინეს, ზოგი მათგანი სასწაულებრივი ნიჭებით, სულიწმიდის ნიჭებითაც იყო დაჯილდოვებული და ანუ ეს არიან ადამიანები, რომლების კანონიზაციაც, ასე ვთქვათ, არ მომხდარა, მაგრამ რეალურად აი ხალხში ცნობილი არიან როგორც წმინდანები და როგორც აი ესე დიდი ადამიანები ქრისტიანები. საინტერესოა თავ თქვენი დამოკიდებულება, როგორ იყო მუშაობის პროცესში, იმიტომ რომ ორმაგი პასუხისმგებლობა თარგმნით, ხო, ესეთ რამებს თან დედაინდან ათარი გრუსლის თვათ ქართლთან და ხვდებოდით მათ ცხოვრებას, ხო, როგორ იყო დამოკიდებულება შეფასება განცდა? განცდით დავიწყებ პირველ რიგში. არ ვიცი ხა, ალბათ, ყველა ქრისტიანს რაღაცა თქვათ სიხარულის განცდა, როდესაც ღმერთს ეხება, საღვთო რაღაცა თქვათ თემას ეხება ზოგადად, რაღაც სიხარულის განცდა აქვს და მე მინდა აი რა ვიცი გაგიზიაროთ ყველას, ეხაც კი აი ხანდახან როცა ვიხსენებ, მართლა აი ჟუანტელი მივლის, როგორი სიხარული ახლდა ამ წიგნის თარგმნას და აი რა ურთიერთობა იყო პირადად აი იმ ადამიანებთან, რომლის ცოცხალი ურთიერთობა. აი რა თავიდან რომ დავიწყე ამის თარგმნა, ჩემი მოძღვარი არის ირაკლი დონბაძე, ჩვენი ხირის სტუმარია. და პირველი ორი თავი რო თარგმნე, რაღაცა მაინც უფრო ძველი ისტორიებია, ქრონოლოგიურად არის დავაგებული წიგნში ისტორიები და რაღაცა ძველი ისტორიები და თითქოს რამოდენიმე ეპიზოდი რაღაცა ისე ზღაპრულად მომეჩვენა და რადგან ხა გასაგებია რომ თქვა სასწაული ყოველთვის რაღაც არარეალურთან არის თითქოს ხო და დაკავშირებული და რაც ესე მომეჩვენა რომ თითქოს რაღაცა ზღაპარს ხო არ წერთ თქო და ესე კი არ შევჩივლი ასე ვთქვათ უთხარი რა მოძღვარს რომ მეთქი მამაო აი ეს რამდენად ვთქვათ კარგ წიგნს ვთარგმნით და რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ეს აიმადა და მამამ მითხრა რომ დამშვიდი რადგან ეს ხალხი და ეს თემები აქ მოხვდა ამ წიგნში ესე იგი საჭირო იყო. მე უკვე აი ამ ნელ-ნელა აი ის სიხარული უკვე იყო რაც ბეჭედი და ასე ვთქვათ ესე დასტური იმისა რასაც მამამ მითხრა რომ ანუ ეს სიხარული მოიტანა თავისი. ბატონო ირაკლი, ახლა გადავავლე მე სარჩევს თვალი, სამწუხაროდ არ გვაქვს ეს წიგნი ჯერ წაკითხული, მაგრამ ვიმედოვნებ რომ შესაბამისად მოხდება უცებერთი გადახებით. და აი პირველ ნაწილში არის ცხოვრება გადმოცემული ერისკაცების, მეორე ნაწილში კი სასწაულები და ყურადსაღების შემთხვევები და აი ერთ-ერთი უკავშირდება სწორედ წმინდა გიორგის და მინდა რომ აი ამაზე გამახვილოთ ყურადღება. წმინდა გიორგი მტყვე გადაარჩინა, აი საინტერესოა ეს ალბათ გემახსოვრებათ ბუნებრივია და ერთი-ორი სიტყვით რომ მოუყვე ჩვენს მაყურებელს, ვინაიდან დღეს გიორგობის დღესასწაულია. არ მოემზადე, ცუდი ბიჭო, ახლა ზუსტად რომ აი ეგ
ეგ მომენტი რომ თუმცა ძალიან ბევრი სასწაული არის წმინდა გიორგისთან დაკავშირებული და ალბათ ერთ-ერთია რომელიც აღწერა კი ავტორმა ამ შემთხვევაში აი ვერ ვიხსენებ ახლა სიმართლე არა უშავს არა ბუნებრივი მომენტია ღელვიდან გამომდინარე ვერ ვიხსენებ ამის გახსენება გინდა მაშინ ვერ ვიხსენებ თუმცა მე აი მართლა იმას ვქენი ამოვიწერე თქვენ თვითონ რაზე გამახვილებთ ყურადღებას აი ისეთ რაც შეეხება სასწაულებს საგულისხმო შემთხვევებს აი პირველ რიგში ანუ აი რაც მინდა ვთქვა ხო აი პირველ რიგში რაც იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ამაში ეს ადამიანები აი განსაკუთრებულად გამოირჩეოდნენ აი თავიანთი აი მართლა ის რაც არის აი ცნებები რაც არის მოცემული სახარებაში რაც არის მოცემული თითოეული არა მარტო თქვა რაც ესე იურიდიულად ჩამოყალიბებული ცნებები რომლებიც აი ესე ვთქვა აი ის რაც გამოსჭვივის ასე ვთქვათ რა ანუ სახარება რითიც არის გაჟღენთილი აი სული ის ქრისტიანული სული რომელიც არის სიმდაბლის მორჩილების სიყვარულის აი თავგანწირვის აი ეს სული რაც არის აი ამით იყო თითოეული ადამიანის ცხოვრება გამორჩეული აი რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხო აი ბევრი ვთქვათ მოღვაწის მიმართ დღევანდელ დღესაც და თქვათ ჩვენ საზოგადოებაშიც არის ბევრი მოღვაწე რომლის მიმართაც თქვათ მორწმუნეებს გარკვეული კითხვები უჩნდებათ და თქვათ რაღაცა თქვათ ნდობის ფაქტორი რაღაცა არის ეს მომენტები და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით აი ამ ადამიანების მაგალითზე იმის გააზრება რომ ეს ადამიანები არასდროს არ არღვევდნენ ეკლესიის კანონებს ანუ არასდროს არ მიდიოდნენ თქვათ დადგენილი წესების წინააღმდეგ ისინი აი ამ ჩარჩოებში თქვათ თავიანთი ასე ვთქვათ ეკლესიის ფარგლებში ხო ასე ვთქვა და მისი კანონმდებლობის ფარგლებში იყვნენ გამორჩეულები და ანუ ამაში ამ წესებში ახდენდნენ ასე ვთქვათ ლავირებას შიგნით და იქ ვითარდებოდნენ აი ამ ფარგლებში ვითარდებოდნენ არ ჭირდებოდათ მას რაღაც რა ძალიან საინტერესოა აქ რამდენიმე ხათარიღე ვნახე ეს არ არის რაღაც წინა საუკუნეები და დაუშვათ საწყე ზოგი მათგანი ჩვენი საუკუნის ხანდა ძალიან შევს და რას გულისხმობ რომ ძალიან გამოადგება ეს წიგნი მათ დღეს აი ადამიანებიც ეხლა დაუშვათ არიან ამ ბრძოლა ხო ქრისტიანობა მართლმადიდებლობა შეიძლება დამწყებულებლის წევრებს ძალიან შეეწევა და გამოადგეს მათი ცხოვრების წესი და კიდევ ერთხელ რაც საინტერესოა თქვენ ძალიან არ არის აქ სასულიერო პირების საუბარი ბევრი ერისკაცი და ერისქალია და როგორ შეიძლება რომ დაუშვათ იყო ჩვეულებრივი ერის ადამიანი და იცხოვრო წმინდათ ეს ძალიან დიდი შემწეობა იქნება მკითხველისთვის ალბათ ხო აუცილებლად და ეს იყო აი რაზეც თქვით რომ ანუ თავდაპირველად ანუ ჩვენი მთავარი შინაარსი და ანუ მთელი აზრი იმისა რომ რატო უნდა გვეთარგმნა ეს წიგნი იყო ეს რომ აი დღეს რაც გავრცელებული არის საზოგადოებაში აზრი რომ რატომღაც თითქოს სიწმინდე არის მარტო სასულიერო პირების თქვათ ან რაღაც ბერების ან ასე შემდეგ იმათ მოეთხოვება ჩვენ მოვალეობა ვითომ არ არის ჩვენ მოვალეობა თითქოს არ არის და ანუ ზუსტად ეს იყო მთავარი პათოსი რომ აი ჩვენს საზოგადოებას მივაწოდოთ ანალოგი ასე ვთქვათ და ანუ სახელმძღვანელო მე შორს ვარ იმისგან რომ ჩვენს ქვეყანაში ეს არ ხდება და დარწმუნებული ვარ იმაში და ჩემს გარშემო არიან ადამიანები რომლებიც საოცარი ცხოვრებით ცხოვრობენ რა თქმა უნდა და ძალიან დიდი მოღვაწეებიც არიან ჩემი გადმოსახედიდან მაგრამ მაინც რაღაც ესეთი ვთქვათ სახელმძღვანელო ასე ვთქვათ რაღა შორს წავიდეთ ექვთიმე თაყაიშვილის ილია ჭავჭავაძის და ასე შემდეგ აი ძალიან დიდი ქართველი ერისდან წამოსული წმინდანების თქვათ მათი სულიერი ცხოვრების ასე ვთქვათ ჩანაწერები და არაფერი ისტორია არ არსებობს ხო რეალურად ანუ ექვთიმე თაყაიშვილი საერთოდ თუ ლოცულობდა და საერთოდ ტაძარში თუ რადიოდა ამას მე მგონი ვერსად ვერ შეინახა განძი ჩემთვის მაგალითად ის მისი ეს სულიერი ცხოვრება ზუსტად იმ სწორი ცხოვრების სიმბოლო არის როცა ადამიანმა სულიერი ცხოვრება თქვათ რაც დაფარულად უნდა არა მოსაჩვენებლად აწარმოოს და თქვათ მაგრამ
მაინც ნუ ამ ხელაწმინდანის სულიერ ცხოვრებაზე არაფერია თქვათ ცნობილი ეს რაღაცა სამწუხაროა ნამდვილად მე აქვე მინდა პირობაც დავდო და ჩემი თქვათ მომავალ ეს იმიტომ აქ ნახეთ როგორ არის ამას ამ წიგს აქვს მეორე ტომიც გამოვიდა პირველი ტომია ეს პირველი ტომია და მე ესეთი რაღაც მინდა ესეთი რაღაც მაქვს გადაწყვეტი რომ მეორე ტომი მინდა რომ იყოს ქართულ მოღვაწეებზე მე ნასაუბრები მაქვს ჩვენი ტაძრის წინამძღვართან მამა ლუკას უპატაშვილთან ამ თემაზე ნასაუბრები მაქვს ჩემი მოძღვართანაც ნასაუბრები მაქვს და ალბათ არ ვიცი ეს იქნება წელს გაისად 3 წლის მერე თუ როდის ჯერ არ ვიცი სიმართლე რო ვთქვა მაგრამ აუცილებლად მე გავაკეთებ და შევკრებ ასეთივე მოკლედ ანუ მეორე ტომი გამოვა გაგრძელება იქნება და ღვთის შეწევნით რა თქმა უნდა მამა ირაკლის წინასწვაობა უძღვის წიგნს ასევე თქვენ თქვით რომ მისგან იღებდით ოლსაკურთხევას თარგმნის პერიოდში აი განსაკუთრებული შთაბეჭდილება შეგიძლიათ გაიხსენოთ რომელმა მოღვაწემ მოახდინა თქვენზე მამა ილია დიამანტიდისმა არის ესეთი მეხუთე თავია თუ არ ვცდები წიგნში ეს ადამიანი ბერძენი იყო, მაგრამ სხვათა შორის ცხოვრობდა ბათუმში და ბათუმის მიდამოებში და ანუ ის ადამიანები ეხლაც ცოცხალია ხალხი, რომლებიც მას იცნობდა, იმიტომ რომ ეს ძალიან თანამედროვე მე-20 საუკუნის შუა და აქეთ წლებში მოღვაწე და ასე ვთქვათ, ადგილობრივი წმინდანი არის ესეთი გაგება რა, ანუ აქ რამდენჯერმე შევხვდი მე და როგორც ჩანს აი ადგილობრივად განდიდებული წმინდანები არიან რა, რომლებიც კანონიზირებული არ არიან და სხვათა შორის მამა ილიას ხატიც კი იყო როგორც ჩანს ერთ-ერთ და არის ეხლაც ბათუმის ეპარქიის რომელიღაც ტაძარში ზუსტად არ ვიცი ეს არ წერია აქ და მაგას აუცილებლად მე იმიტომ რომ განსაკუთრებული აი რაღაცა შინაგანი დამეგობრება სწორედ მამა ილიასთან მოხდა და ის მისი დიდი სიხარულებით ზუსტად მისი თავის თარგმნისას წამოვიდა რა ანუ და აი რა გითხრათ ეს იყო წმინდანი რომელიც აი პირდაპირ სხვათა შორის წმინდა გიორგის ტაძარი ააშენა მან და პირდაპირ ქონდა გამოცხადები აი პირდაპირ ქონდა წმინდა გიორგისთან უშუალო ურთიერთობა მისგან იღებდა აი ანუ მან მიანიშნა სად უნდა ააშენებულიყო ტაძარი რომ იყო ძველი ნანგრევები თურმე იქ და ანუ ხატიც იყო შემორჩენილი იქ წმინდა გიორგის ხატი იყო და გარდა ამისა ამ ადამიანს აი აქ არსებული წმინდანებიდან ხო ამ ადამიანებიდან ყველაზე მეტი ტანჯვა და წამება აქვს გადატანილი როგორც არა კეთილმოსურნე მეზობლებისგან ისევე სხვა რელიგიის წარმომადგენლებისგან ხი მოგეხსენებათ ცოტა ისეთი ის არის ხო ანუ ბათუმის არიან თქვათ სხვა რელიგიის წარმომადგენლებს იმათაც ჰქონდათ რაღაც პრობლემები და რაც მთავარია ხელისუფლების მხრიდან ანუ უღმერთო ხელისუფლების მხრიდან ჰქონდა მას ძალიან დიდი წინააღმდეგობები და აი პირდაპირ აი ისეთი რაღაცები ხდება სათქმელათაც კი მიჭირს აი ეთერში ვერ ვიტყვი რას რეებს უკეთებდნენ ამ ადამიანს და ძალიან თიმად წიგნი გაყიდვაში იქნება თუ სად წიგნი გაყიდვაში იქნება ალბათ ძირითადად ალბათ აზრებსთან მე სანამ დავამთავრებ მე აუცილებლად მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩემს ნათლიას ირაკლი თევდორაშვილს და მთელს აი სტამბა გამოცემლობა პოლიგრაფისტის თელს ასე ვთქვათ შემადგენლობას კოლექტივს ისინი უკვე არაერთხელ მეხმარებიან ჩემი პოეტური კრებულიც მათ დამიბეჭდეს და მაჩუქეს ასე ვთქვათ ესეც მათი ღვაწლია და ხო და იმედია რომ მეორე ტომის დაბეჭდაშიც მოგეხმარებიან თარგმნელი და პოეტი ირაკლი ასლანიკაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი რომელიც ძალიან საინტერესო წიგნი თარგმნა განვაგრძობთ გადაცემას სიუჟეტ შემოგთავაზებთ კორნელი კეკელიძის ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა საკრებულოს თბილისის საკრებულოს მხარდაჭერით გახსნა მოედანი, რომელიც დიდი ქართველი მეცნიერის, ფილოლოგის და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დამაარსებლის ილია აბულაძის სახელს ატარებს. მიენიჭა უпростоრად ეს სახელი მოედნის საზეიმო გახსნას დაესწრო ჩვენი გადამღები ჯგუფიც და შემოგთავაზებთ სიუჟეტს. ნოემბერ 17 წელი უსრულდება ძალიან ცნობილ ქართველ მეცნიერს, ფილოლოგს
ქართველოლოგს, არმენოლოგს ბატონ ილია აბულაძეს, რომელიც ამავდროულად არის დამაარსებელი ხელნაწერთა ინსტიტუტისა. მან მართლა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქართული ფილოლოგიური მეცნიერების განვითარებაში და ინსტიტუტი ყოველთვის პატივს მიაგებს მას და ამ დღეს ყოველთვის იხსენებენ ამ დიდ მეცნიერს. წელს თბილისის საკრებულომ დააკმაყოფილა ჩვენი თხოვნა და ინსტიტუტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ცენტრის მიმდებარე ტერიტორიას, აი აქ ამ საკმაოდ დიდ მოედანს მიენიჭა ამ ძალიან ცნობილი მეცნიერის სახელი, რაც ჩვენთვის მართლა ძალიან სასიხარულოა და ძალიან მნიშვნელოვანია. ეს კიდევ ერთხელ უკდავყოფს ამ დიდი მეცნიერის სახელს. ილია აბულაძე არის გამომცემელი ჯერეთი ქართული აგეოგრაფიული ძეგლების. არის ავტორი 100-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის, რომელიც ეძღვნება ძველ ქართულ სასულიერო მწერლობას, ძველ სომხურ სასულიერო მწერლობას, სომხურ ხელნაწერებს. ახლახანს უკვე მისი გარდაცვალების შემდეგ გამოიცა ქართულ-სომხური ლექსიკონი. ეს არის უძვირფასესი შენაძენი როგორც ქართული, ასევე სომხური ლექსიკოგრაფიისა. ჩვენ დღეს უნდა წარმოვადგინოთ ლია აბულაძის წიგნი მოგონებების გაფანტული ფურცლები. აქ აი ეს წიგნი მნიშვნელოვანი იმით, რომ გარდა იმ ფაქტებისა, რაც მოთხრობილია ილიაზე და არა მხოლოდ ილიაზე, იქ არის ჩვენი დიდი მეცნიერების ეს აკაკი შარიძის, კიდე ჩვენი თანამშრომლების, რომლებიც დიდ მოღვაწეობას ეწეოდნენ. აი მათზე ძალიან საინტერესო ამბები და არა მარტო ამბები. მნიშვნელოვანი იმით, რომ აი ამბების შემდეგ ამის ანალიზი იძლევა. აქ წარმოდგენილი არა როგორც მეცნიერი, უფრო ძირითადად როგორც პიროვნება, როგორც ადამიანი ოჯახში, მეგობრებთან და ძალიან საინტერესოა. მე მახსოვს ის პერიოდი, როცა ეს ინსტიტუტი დაარსდა, ეს 58 წელი იყო და წელს შეუსრულდა ამ ინსტიტუტს 60 წელი. მაშინ მე მოსავლე ვიყავი სკოლის მერვე კლასელი და მახსოვს რა დიდი სიხარული იყო ჩვენ ოჯახში, ბატონელი აღთოვანებული იყო ესეთი დღის ხორებაში არ დამდგარდა და დღე და ღამ დასტრიალებდა თავის ხელნაწერებს და ბოლოს შვებით ამოისუნთქა, რომ ბოლო ეტაპი დამთავრდა, გამოიძებნა ადგილი, შეირჩა შენობა, ეს სპეციალური შენობა, სადაც საცავებია და მისი ცნობილი გამოთქვაც არსებობს, 10-გან მისვენე უფალო. ესე მშვიდად ამოისუნთქა, რომ უკვე დაბინდებული ქონდა. აბულაძეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და მე მგონი ყველასთვის, იმიტომ რომ ბაბუასნაირი მეცნიერი, რომელმაც ფაქტიურად დააარსა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, ეს არის ძალიან ღირებული რამ საქართველოსთვის, მე ესე ვფიქრობ. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო და ძალიან სასიხარულო ამბავია, რომ ეს მოედანი გაიხსნა. და ამ დღის აღსანიშნავად მე მხატვარი ვარ და გადავწყვიტე, რომ ჩემი ნამუშევარი, რომელიც მიძღვნილი იყო ბაბუკას ხსოვნას, ბაბუკას ამბანი ქართული, როგორც კაცობრიობის იდენტიფიკაცია, გადავეცი საჩუქრად ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს და ვთვლი, რომ ნამდვილად თავის ადგილზეა ეხლა ეს ნამუშევარი. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარ, შემოგვიერთდა პარამოფარიკავე ირმა ხეცურიანი. დილამშვიდობისა ირმა, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ და გილოცავთ ბოლო დიდ წარმატებას. მაყურებელს ვეთქვი, რომ ირმა გახდა თბილისი 2018 ეტლით ფარიკავების მსოფლიო თასის მფლობელი. რა სიმბოლურია? ასევე გიორგობას გილოცავთ? მეც გილოცავ. გიორგი გამარჯვების სიმბოლოა და თორე თქვენს გამარჯვებაზე უნდა ვისაუბროთ ახლა. საინტერესოა რომ მოგვიყვეთ, რამდენად რთული იყო აი ამ წარმატების მიღწევა? დაამარცხეთ. რიგში დილამშვიდობისა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მოგესალმებით თქვენ მილოცავ დღევანდელ დღესასწაულს გამარჯვებასთან ასოცირდება, ხო? კი, ეს იყო 8-11 ნოემბრის ჩათვლით და პირველად იყო საქართველოს პარა ისტორიაში ზოგადად, სპორტის ისტორიაში ჩვენთან ამხელა მასშტაბის შეჯიბრი. წარმატება, ყოფილა ბევრი უფრო დიდიც მსოფლიო ჩემპიონატიც, მაგრამ მსოფლიო თასი იყო უკვე სალიცენზიო ოლიმპიადისთვის, ასათვლელი ქულები და დაიწყო საქართველოსთვის. რაც შეეხება რამდენად რთული იყო, ვიტყვი რომ პირველად მოგვიწია საკუთარ ქვეყანაში, საკუთარ კედლებში, ეს საკუთარი მაყურებლის წინაშე ასპარეზობა და იმდენად სტრესული ფონი იყო თავიდან, რომ ნამდვილად გაგვიჭირდა დაწყება.
მოგახსენებთ რომ რაპირაში არის სამი სახეობა, ეს არის ფარიკაობაში არის სამი სახეობა, რაპირა, დაშნა და ხმალი და ჩვენ გვაქვს რაპირა და ხმალი. დაშნის მწვრთნელი არ ყავს, შესაბამისად ძირითადად ამ ორ სახეობას ვანვითარებთ და რაც შეეხება ქართველები, ჩვენ მაინც ხმალში ვართ მაგრები და კარგები და ჩვენი ხმალი ყურადად ყავთ. ხო, აი ესე უფრო ჩვენთან მწვრთნელები ყავთ, არაჩვეულებრივი მაესტროები, დიდი დამსახურებული მაესტროები, რომლებიც მაქსიმალურად აი ესე ჩვენს გამოძერწვას ცდილობენ და თავიანთი შედეგებით ალბათ, მაყოფილები არიან, იმედი მაქვს. სტრესული იყო, პასუხისმგებლობა ძალიან დიდი, როდესაც საკუთარ ქვეყანაში გიწევს ასპარეზობა და იცი რომ სხვა გზა არ გაქვს, აუცილებლად უნდა დატოვო ოქრო, რადგან ეხა შენს ქვეყანაში თუ არა აჟღერე ჰიმნი, სხვა ქვეყნებში მოგბეზრდა და საჭიროა შენს ქვეყანაში. ეს მოვახერხეთ და ჩვენთან დარჩა ოქრო ეს ხმლით ფარიკაობაში B კატეგორიაში. ბელარუსი დაამარცხეთ ხო ფინალში? ძალიან ადვილად კი. ანუ არ მოველოდებოდი, ქვეჯგუფი საკმაოდ რთულად გავიარე და რატო ფსიქოლოგიური სტრესი იყო, თორე ის რომ საფარიკაო განათლება მეტნაკლებად ვიცი რომ უფრო მაღალია ჩემი ვიდრე ბელორუსი, ვთქვათ, კასტიუჩკოვასი. მაინც ფსიქოლოგიური მომენტია, შიში, დაძაბულობა, სტრესი. მაგრამ ეს ფონი იყო, რომ აი ჩემ ქვეყანაში არ უნდა დავმარცხდე ამ ამიანობებს. კი. ეს ფონი იყო, თან რომ ხედავდი, ორგანიზება იყო საკმაოდ რთული. აიღო პასუხისმგებლობა ამ ხელშეჯიბრის გაკეთებას საქართველოში, რეგიონში პირველად აკეთებ ამ ხელშეჯიბრს. ეს არის, არ ვიცი, ნერვების საბოლოო კი გამოწვრთნა რეალურად. საკუთარი თქვა შედეგისა და გამარჯვებისა სხვა ანუ მე კონკრეტულად ძალიან მცირე წვლილი მიმიზღვის იმაში, რომ ორგანიზებას რაღაცაში დავეხმარე, ძალიან მცირე, უმცირესი, მაგრამ ჩვენი პარასპორტის განვითარების ცენტრი, პარაოლიმპიური, მერია, სპორტის სამინისტრო, ჩვენი მძღოლები, აი არ ვიცი, ბიჭები აღარ იყვნენ ცოცხლებში, ისეთიდან ეს 5 დღე იყო იმდენად დაძაბული მათთვის და მადლობა მინდა მათ ამის გამო უთხრათ. საპასუხისმგებლო იყო, სტრესული იყო, კი, მაგრამ ბოლოში ხო გატკბილდა ესეც გემრიელად. კი. ფინალი ყოფილა ყველაზე ადვილი, ხო, როგორც? ხო, ნახევარფინალი მეტნაკლებად არ გამჭირვებია ფსიქოლოგიურად, მაგრამ აი საუკეთესო 8-ში როცა შევდიოდი, მაშინ მყავდა გოგონა მოწინააღმდეგე, რომელმაც ევროპის ჩემპიონატზე მეტნაკლებად პირველობა აიღო და მე მესამეს დავჭერდი მეორე ევროპის ჩემპიონატს. ცოტა კი არ მეშინა და უბრალოდ მოუხერხებელი მოფარიკავე და ვცდილობდი რომ ცოტა უცნაური ხელი აქვს და მეც როგორმე უცნაური ხელი რაც ნიშნავს? როდესაც როისარ ფარიკაობას მე ხო, როდესაც ტექნიკა იცი, როდესაც შენ ვერ ფარიკავებ ადამიანებთან, რომლებიც ტექნიკის გარეშე ფარიკავენ. ცოტა რთულია, იმიტომ რომ ელოდები რომ შენსავით უნდა იფარიკავოს, იმას არ ვამბობ რომ შენი სცენარი შემოგთავაზოს, ფარიკაობა ხო ეგ არის. სცენარს თავაზობ და აფარიკავებ იმას, რაც შენ გინდა. თუ კი შენ გადახვალ მის უკვე და დადგმულ სცენარზე უკვე წააგე. კი, დამარცხებული. წარმატებისაც მერე შენ მეშტე წამიღო, შენ დადგმულ სცენარში. შენი თამაში უნდა შესთავაზო და შენ თამაშზე როდესაც უკვე წამოიყვან, ჩათვალე რომ ფსიქოლოგიური ბრძოლა და ტექნიკური და აბსოლუტურად მთელი ბრძოლა. ბელარუსი ფაქტობრივად თქვენ თამაში იყო და 2 წუთში. სრულად ჩემი. ელოდით რომ ესე ადვილად გაიმართებდით, მიუხედავად იმისა შეიძლება ჩემი მეტი იყო. ვაღიარებ რომ თავიდანვე ვიყავ იმდენად დაძაბული, განწყობილი წაგებისთვის ნამდვილად არ ვიყავ, მაგრამ სულ მეპარებოდა იჭვიდა, სულ მქონდა შიში რომ ვაი რომ წავაგო, მე რა ვქნა. ვაი მე როგორ შევხედე თვალებში ჩემს გულშემატკივარს მაყურებელს, მაგრამ როდესაც ჩდები უკვე იქ სადაც ბრძოლა იწყება, მთავრდება, კავშირი შენსა და იმ გულშემატკივარს შორის. შენ რჩები მხოლოდ შენს თავთან, მოწინააღმდეგესთან და შენს წვრთნელთან, საჩთან ერთად, რომლის ხმებიც გესმის, დანარჩენი არავის ხმა არ გესმის, რეალურად მართლა მერწმუნეთ და უნდა მოახერხო გონებას გიფანტავს. ყველაფერი თუ კი ვერ მოახერხე ჩაკეტვა შენსა და მაყურებელს შორის, იმ დისტანციის დაჭერა, რომელიც საჭიროა ბრძოლაში.
ну, რავია, ესე გამოვიდა, გაგვიმართლა, გოგოები, ну, მატრიარქატი გვაქვს ფარიკაობაში, პარაფარიკაობაში, სადაც ყველანი გოგონები ვართ, 5 გოგო ვართ, 3 კატეგორია გვყავს, კატეგორიების მიხედვით იყოფა და ეს ნიშნავს დაზიანების დონეებს, რაც, ну, A კატეგორიაში მსუბუქი დაზიანების დონეა, B კატეგორია, რომელიც მე ვარ, არის სპინალური დაზიანება, C კატეგორია კიდევ უფრო, ну, კვადრო, უფრო კისრიდან დაზიანება, რომელსაც 4 კიდური მეტნაკლებად შეზღუდული აქვს. საკატეგორიაში გვაქვს ძალიან კარგი შედეგები, კარგი გოგოა ძალიან დიანა, გოგოებმა აქ რაც შეძლოთ, ну, მაქსიმალური გააკეთეს, მაგრამ მე ვთვლი რომ სწორედ იმ გარემო მიმოქმედა, რასაც ქვია სახლის საკუთარი კედლები და ზოგზე კარგად მოქმედებს, ზოგზე ну მეტნაკლებად დაძაბული. რომში იყო მანამდე ტურნირი, რომელიც ასევე მოიგეთ, პოხმალაგა ეს იყო 2017-ში, რომში იყო მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც ყველაზე დასამახსოვრებელია და რატო? სულ რაც ჩემ კარიერაში, ჩემ კარიერაში, საფარიკაო კარიერაში, სულ იყო 2 მსოფლიო ჩემპიონატი და 2 ევროპის ჩემპიონატი. ეს ყოველ 2 წელიწადში ერთხელ არის. პირველ მსოფლიო ჩემპიონატზე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად ვიყავი მომზადებული მეგონა, მაინც ფინალში ჩავფლავდი სრულებს თავს მნიშვნელობით და ესე ბრჭყალებში. ნელია ჩაფლავება ისე ფსიქოლოგიურად. თავიდან რთული იყო, მაგრამ თუ ვერ წააგებ მოგების გემოს ვერაზდროს რეალურად ეგრე, ну, სულ არ უნდა მოიგო ხა, არ შეიძლება სულ რო იგებ და იგებ, ცოტა სხვანაირი თავდაჯერებულობა მოგდის. შეიძლება ისე წახვიდე ზემოთ, რომ მაინც ვიგებ ხა. ისეთი დაგიჯდეს, რომ გაოცებული დაგტოვოს, ხო? ამიტომ ფარიკაობა არის ყოველდღიური ბრძოლა, სწავლა, აუცილებლად ну, მცირე დეტალს მაინც რაღაცას ახალს ისწავლი დღის განმავლობაში და ყოველ ჯერზე არის დახვეწა. შენი დისციპლინის შინაგანი ფსიქოლოგიის, როგორია იყო სპორტსმენი 27 წლის ასაკიდან გავიგე და დღემდე ვგებულობ და მივდივარ და მივყვები ამ გზას და ну, რთულია. რატო დაინტერესდა სპორტის ამიმართულებით და რამდენი პირობა სიყვარული ფარიკაობისა? ეს ანუ 2013 წელს მუშაობდი საქართველოს ეროვნულ პარალიმპიურ კომიტეტში. Office manager-ის პოზიციაზე ვერ ვიტყვი რომ იქაც გათვითცნობიერებული ვიყავი იმ პროფესიაში, მაგრამ ვსწავლობდი ნელ-ნელა. მოკლედ მაინც არ მყოფნიდა რაღაცა ის სივრცე. ის კი არა რომ არაჩვეულებრივი კოლექტივი იყო, არაჩვეულებრივი მეგობრები მყავდა, ყველა ცდილობდა რომ მაქსიმალურად დამხმარებოდა იმაში, რომ გამეკეთებინა ჩემი საქმე და იქ რა იყო ძირითადად ზარებზე პასუხი, 2 უცხოენა უნდა იცოდე, ну რაც ვიცი მეტნაკლებად წერილები და ასე შემდეგ, კონტაქტი, სხვადასხვა ხო საბუთების დოკუმენტაცია და ასე შემდეგ. ну ყველაფერს ვითვისებდი, მაგრამ მაინც არ იყო რაღაცა ჩემი, ანუ მინდოდა მეკეთებინა სხვა. და 2013-ის აგვისტოში მომივიდა ესეთი მოსწრებული შემოთავაზება, რომ არის გარკვეული ჯგუფი ადამიანებს, რომელსაც სურს პარაფარიკაობის განვითარება საქართველოში და თავიდან ეს რომ მოვისმინე 27 წლის ვიყავი მაშინ. მეთქი რა პარაფარიკა, რეალურად ნამდვილად არ ვიცოდი, ხო პარალიმპიურ კომიტეტში მოღვაწეობდი იმ პერიოდში და სპორტის 28 სახეობა ვიცოდი და მეტნაკლებად ფარიკაობასაც შევხები ვარ მსმენია. ნაკლებად არ მქონდა ინტერესი, მაგრამ განცდა იმისა, რომ არ მყოფნიდა რაღაც, აშკარად იყო და ვთქვი კი, რატომაც არა მოდევსდი. საჭირო კი, სწორედ მოვიდა. პირველი რა რომ წარმატება მეორე შეჯიბრზე, მაგრამ ეს არ იყო წარმატება, ეს უფრო იღბალი იყო, უფრო გამართლება იყო, რომ არ არსებობს ფარიკაობა დაიწყო და 6 თვეში რაღაცა შედეგი და ეს არის სისულელე 6 წელში შედეგი. ну მე მყავს ესეთი თანაგუნდელი, ანუ B კატეგორიის პარაფარიკავე უკრაინელი გოგო, რომელმაც 13 წლის თავზე აიღო ბრინჯაო და იყო ბედნიერი და ცრემლების დიოდა თვალებიდან და ну ჩვენ აგერ 5 წელია აღარ ჩამოვდივართ პირველი ადგილიდან და პირველი ადგილიდან არა, მაინც მედლის გარეშე არ მოვდივართ არასდროს და რა შრომას და რა დროს მოითხოვს ფარიკაობა და რა დროს უთმობთ ვარჯიშს? ხო, არ ვიცი რამდენად ერთადერთი სპორტის სახეობა ვარ საქართველოში, მაგრამ მე მგონი პარაფარიკაობა ერთადერთია, რომელიც 6 დღე ვარჯიშობს კვირაში, მარტო ერთი კვირა დღე გვაქვს დასვენება. და ვარჯიშობთ პირველიდან 6 საათამდე, 12-დან 6 საათამდე. ну 6 საათი შეიძლება თუ წინა სასაჯიბრო პერიოდია, გვაქვს ორჯერადი ვარჯიშები, ჭამთ, იქ არ გვძინავს, თორე დანარჩენს ყველაფერს იქ ვაკეთებთ და
ალბათ რაღაც ტაქტიკა, მოაზროვნე სპორტია როგორც ვთქვი, ხომ უნდა იაზროვნოთ, უნდა იაზროვნოთ. ეს არის ამარტო ძალისმიერი და რაღაც აქეთ ტაქტიკა აზროვნება, ძალისმიერი საერთოდ არ არის, არ გჭირდება. აზროვნება. ძირითადად არის ფსიქოლოგიური განწყობა, როდესაც ცოტა მატყუარაც უნდა იყო ეხა სადღაცა რომ დაგეგმო რაღაცა უნდა გააცურო შენი ოპონენტი, ხო. მე თავიდან ცოტა ბრჭყალებში ბლუ ვიყავი ამ საკითხში, იმიტომ რომ აი ნამდვილად არ შემიძლია მოტყუება. და სულ მეტირებოდა, მეთქი ეხა იმას ვატკინე, იმას რაღაცა მოვატყვი, ჩემს რენერი. ვინ არის ეს გოგო? როდის მიეჩვევა ეს გოგო სპორტის ამსახეობას და ზოგადად სპორტს და საბოლოო ჯამში ხო, თუ ინტელექტი ხელს არ გიწყობს და IQ ცოტა მაღალი არ გაქვს, შენი არ არის ფარიკაობა. იმიტომ რომ მსახიობი ბრძანდებით, ხო? ამბობენ. კი, იცით. არ ამბობენ, ვიცი. იცით როგორია, დადგა სცენარი. ითამაშო მე ეს ყველაფერი. ჩემი რეჟისორი, ჩემი ტრენერია. შესაბამისად, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მოუწევს თვალშორს თეატრალურში მასწავლებელი და კახახოშტარია ფარიკაობას და ჩემი IQ თუ ამაღლდა როდესმე და თუ ისე იგი მივიღე აზროვნება მე ხო, მე მეუბნება ხოლმე ხშირად ჩემი მწვრთნელი ბატონი მალხაზ მესხი რომ თუ შენ მომეცი საშუალება და შენმა IQ რომ მე გამომეძერწა რაღაცას და მადლობა მინდა ჩემ გუნდს ძალიან დიდი. დიდი მადლობა ირმა, წარმატებას გისურვებთ. გისურვებთ რომ ძალიან ხშირად გვისაუბროთ თქვენ წარმატებაზე, ეთერში თუ ისე თუ არ მოგბეზრდებათ. ხოლოდ გაგვიხარდება და კიდევ ერთხელ გიორგობას გილოცავთ, თუ დაგემშვიდობებოდ და შეგახსენებთ რომ დღეს გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით 10 საათზე სამების საპატრიარქო ტაძარში საზეიმო წირვას აღავლინა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი საპატრიარქო ტახტის მოსაყრე მეუფე შიოსთან და სამღვდელოებასთან ერთად და 10 საათზე სწორედ პირდაპირ ეთერი დაიწყება, რომელსაც ჩვენი არხით შემოგთავაზებთ, ასე რომ ვინც ვერ შეძლებთ ტაძარში მისვლა, შეგიძლიათ უკვე ტელეეკრანებთან უყუროთ წირვას. დღევანდელ გადაცემას კი კახა მიქიაშვილი და ელისაბედ დაბულაძე უძღვებოდით. ბედნიერ დღეს გისურვებთ, გილოცავთ კიდევ ერთხელ ყველას გიორგობას. საინტერესო დეტალი ასევე სამების ტაძარში წირვის დროს გამომბრძანებული იქნება წმინდა გიორგის ნაწილი და მადლის ქვა და მსროლებს შეგიძლიათ ემთხვიოთ და მიიღოთ მადლი, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, გილოცავთ გიორგობას, გეწეოდეთ წმინდა გიორგი და გამარჯვებით გეცხოვროთ. დროებით.